BMG დილა მშვიდობის ყველას დღეს 18 ივნისია მე გიორგი ისაკაძე ვარ მოგესალმებით საქმიანი დილა იქოქება TV პირველზე BMG-ს გუნდის სახელით მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ჩვენი ბიზნეს გადაცემები ამ არაჩვეულებრივ არხზე იდეაში შანსიც არ მაქვს სხვა თემით დავიწყო დიახ ფეხბურთია და მსოფლიო ჩემპიონატი სერიოზულად გახურდა და ცნობილმა ბრიტანულმა პორტალმა Transfer Market-მა ჩემპიონატში მონაწილე ნაკრებების საბაზრო ღირებულება გამოაქვეყნა. ნაკრებების ღირებულება მატჩში შემავალი 23 ფეხბურთელის სატრანსფერო ღირებულების დაჯამებით არის მიღებული. ყველაზე ძვირიანი ნაკრები სამფრაგეთს ყავს. გამოძახებული 23 ფეხბურთელის ჯამური სატრანსფერო ღირებულება 972 მილიონ გირვანკა სტერლინგს აღწევს. საფრანგეთის ნაკრები ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელებს შორის არის მბაბე 108 მილიონიანი, გრიზმანი 90 მილიონიანი და პოგბა 91 მილიონი. ერთი ფეხბურთელის საშუალო ღირებულება საფრანგეთის ეროვნულ ნაკრებში არც მეტი არც ნაკლები 42 მილიონ 300,000 გირვანკა სტერლინგია მაშინ. მეორე ადგილზე ესპანეთია 931 მილიონი გირვანკა სტერლინგით. ესპანეთის ნაკრების ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელები სერხიო ბუსკეტსი და ისკოა, ასევე არუჩივის მარკო ასენსიო 68 მილიონიანი ტრანსფერით შეფასებას. ერთი ფეხბურთელის საშუალო ღირებულება ესპანეთის ეროვნულ ნაკრებში 40 მილიონ 500,000 გირვანკა სტერლინგია. მესამე ადგილზე ბრაზილია, რომელმაც გუშინ გააწბილა შედარებით თავისი გულშემატკივრები და მიუხედავად იმისა, რომ 893 მილიონი გირვანკა სტერლინგით მესამე ადგილს იკავებს, მის აქტივში ყველაზე ძვირად ღირებული ნეიმარია, გუშინდელი გოლის ავტორი კოუტინიო და მარკო ფირმინო. კოუტინიოს 90 მილიონი, ხოლო ფირმინოს 72 მილიონი ფუნტ სტერლინგის ღირებულება აქვს. ერთი ფეხბურთელის საშუალო ღირებულება ბრაზილიის ეროვნულ ნაკრებში 38 მილიონ 400,000 გირვანკა სტერლინგია. აგერ გრაფიკზე ნახავთ, რომ მეოთხე ადგილზე გერმანია, მეხუთეზე ინგლისი, გერმანიის ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელი ტონი კროსია, ხოლო ინგლისის ჰარი კეინი, ტონი კროსი 72 მილიონით, ხოლო ჰარი კეინი 135 მილიონი გირვანკა სტერლინგით. ძვირად ღირებული გუნდების ტოპ 10-ს ხორვატია კრავს 32 ნაკრებიდან ყველაზე იაფი მაინც პანამა 7 მილიონ 600,000 გირვანკა სტერლინგი ხო და შეიძლება პანამას ყველაზე იაფიანი გუნდი იყოს მაგრამ აი ფულის განთავსება პანამაზე და იქაურ ოფშორულ ზონებში ერთგვარად ძალიან დიდი მიმზიდველობა ხდება თავარია მე პანამა პეიპერსი დაიწყო ვაჭრობა როგორც ეს ხშირად ხდება ხოლმე. მოკლედ Forbes-ია რომ შემოიფარგლოს ამ გაგანია მსოფლიო ჩემპიონატისას მხოლოდ ამით. მსოფლიო ჩემპიონატისას რომელიც სუპერ საინტერესო გამოდგა და მშვენიერი სანახაობები ჯერ კიდევ წინგველის. ხო და Forbes-მა არც მეტი არც ნაკლები ყველაზე შემოსავლიანი ფეხბურთელების სია განაახლა კრისტიანო რონალდუმ 1 წლის განმავლობაში 13-ით გაზარდა თავისი შემოსავლები, თუმცა ეს მას ვერ დაეხმარა შეენარჩუნებინა ლიდერობა Forbes-ის რეიტინგში. ბოლო და განახლებული მონაცემებით პირველად რეიტინგის შემოსავლებში მას 2014 წლის შემდეგ ლეო მესიმ გადაუსწრო. მესიმ იმდენად გაუმჯობესებული პირობებით წარსდგა კონტრაქტით ბარსელონასთან, რომ ჯამში გადაასწრო პორტუგალიელს და იგივე ტრანსფერი PSG-სთან მას ძალიან აახლოებს ამ დუეტთან ნეიმარს, მაგრამ აი დანარჩენები კი უკვე სერიოზულად ჩამორჩებიან ლიდერთა ტრიოს. მოდი გადავხედოთ უკვე დანარჩენს. მეთოდოლოგია ამ ყველაფერში არის შემდეგი. და ფეხბურთელების შემოსავლების პლუს მინუს 30 მილიონის ალბათობით არის დათვლილი.
2018 წლის ყველაზე მაღალანაზღაურებადი სპორტსმენების ტოპ ასეულში მხოლოდ 10 ფეხბურთელი მოხვდა. სამი მათგანი გარეთ ბეილი, იგი რეალ მადრიდში 34,600,000 ევროს შემოსავლით არის, ოსკარი, რომელიც შანხაის სიფგის გუნდში თამაშობს და უეინ რუნი, ევერტონის ფორვარდი. ეს სამეული არ თამაშობს 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე. იმის გათვალისწინებით, რომ უელსის ნაკრები საერთოდ არ თამაშობს 2018 წლის მსოფლიოზე. ოსკარი და რუნი კი ეროვნულ ნაკრებებში ვერც მოხვდნენ, შესაბამისად ბრაზილიის და ინგლისის ეროვნულ ნაკრებებზეა საუბარი. მოდი ახლა გადავხედოთ რეალურ გალერეას, Forbes-ის გალერეას და შემოსავლები ვნახოთ იმ ფეხბურთელების, რომელიც დათვლილი არის ზუსტად 1 წლიანი პერიოდი 2017 წლის 1 ივნისიდან 2018 წლის 31 მაისამდე. მოდი ვნახოთ ვინ გამოიმუშავა ყველაზე მეტი ფეხბურთელებიდან. პირველ ადგილზე 30 წლის არგენტინელი ლიონელ მესია, იგი ბარსელონას შეუცვლელი ფორვარდია და მისი საერთო წლიური შემოსავალი 1 წელიწადში ლიონელ მესი გამოიმუშავებს დაახლოებით $111 მილიონ. საიდანაც ხელფასი და ბონუსი $84 მილიონი, ხოლო სარეკლამო შემოსავლებიდან არგენტინელს $27 მილიონი შემოსავალი აქვს ყოველ წელს. და მისი ძირითადი სპონსორები არიან Adidas-ი, Gatorade-ი, Mastercard-ი, Pepsi, Lay's-ი, Oredo, Huawei Technologies. 2017 წლის შემოდგომაზე მესიმ გააგრძელა კონტრაქტი ბარსელონასთან და საერთო თანხამ $84 მილიონი შეადგინა. ეს არის 50%-ით მეტი, ვიდრე მისი წინა კონტრაქტის პირობები იყო და ამის გარდა მესიმ გაზარდა თავისი სარეკლამო პორტფოლიოც შემოსავლებთან ერთად. და მის პარტნიორებს შორის არის ყველასათვის ცნობილი Adidas-იც და სხვათა შორის ეს ყატარული სატელეკომუნიკაციო კომპანია Oredo, თუმცა მათთან ერთად ასევე არის ჩინური რძის მწარმოებელი კომპანია Mengniu. PepsiCo კვლავ აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა პროდუქტების პოპულარიზებაში მესის დახმარებით და ესენია იგივე ჩიპსები Lay's-ი, ტონიკი Gatorade და საფირმო გაზიანი სასმელიც Gatorade Football Energy. მეორე ადგილზე პორტუგალიელი კრისტიანო რონალდოა, რომელმაც ბრწყინვალედ დაიწყო ჩემპიონატი და ჰეტ-ტრიკიც უძღვნა ესპანელებს. იგი 33 წლის არის, მადრიდის რეალის შეუცვლელი ფორვარდი, წლიური შემოსავლით $108 მილიონი. $108 მილიონი. საიდანაც ხელფასი და წლიური ბონუსი $61 მილიონია, ხოლო შემოსავლები რეკლამიდან $47 მილიონ შეადგენს. რონალდოს მთავარი სპონსორები Nike, Herbalife, Clear, American Tourister, CR7 Jeans, Fragrance, Underwear Hotels და რა ვიცი. უამრავი სხვა კომპანია. რონალდიმ რეალს 3 ჩემპიონთა ლიგა მოაგებინა. მას კონტრაქტი გარანტირებულად აქვს კიდევ მოქმედებაში შემდეგი 3 წლის განმავლობაში, თუმცა აშკარაა, რომ პორტუგალიელს მეტი უნდა და ამიტომ მისი მომავალი რეალში ერთგვარად კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. სარეკლამო შემოსავლების კუთხით კრისტიანოს მართლა იდეალურად აქვს აწყობილი ცხოვრება, $47 მილიონი წელიწადში და ეს არის 34%-იანი ზრდა შაშანდელ წელიწადთან შედარებით. სხვათა შორის ფართოვდება მისი პირადი CR7-ის ხაზი და უკვე ჩაეშვა სრულად მისი პირადი ბრენდირებული სპორტ დარბაზების ქსელიც. მესამეზე 26 წლის ბრაზილიელი ნეიმარია. მისი საერთო შემოსავლები $90 მილიონი, საიდანაც ხელფასი და ბონუსები ნეიმარის მხოლოდ ხელფასი და ბონუსები $73 მილიონი და სარეკლამო შემოსავლებიდან ნეიმარს $17 მილიონი აქვს. აქ მისი პარტნიორები არიან Nike, Red Bull, Gillette, Beats Electronics, McDonald's-ი. სხვათა შორის ბარსელონადან ფრანგულ Paris Saint-Germain-ში სკანდალურმა გადასვლამ ნეიმარი მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებულ ფეხბურთელად აქცია. არავისში არ გადახტილა $250 მილიონი. მეოთხეზე ფრანგი პოლ პოგბა. იგი Manchester United-შია და მისი წლიური შემოსავალი $29.5 მილიონი, საიდანაც ხელფასი
წელიწადში 25 მილიონი დოლარია და სარეკლამო შემოსავლებიდან პოგბას 4.5 მილიონი დოლარი აქვს საშუალო წელიწადში. მისი მთავარი პარტნიორი ადიდასია და 2016 წლის ზაფხულში შემდგარი მისი ტრანსფერი იუვენტუსიდან მანჩესტერ იუნაიტედში იყო რეკორდული 105 მილიონი ევრო, კვირაში 290.000 ფუნტ სტერლინგის ხელფასით და კვირაში. ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოთამაშეა ინგლისის პრემიერ ლიგაში. თუმცა ბრიტანულ მედიაში ვრცელდება მოსაზრებები, რომ პოგბას დიდად არ ეხატება გულზე ის ფეხბურთი, რასაც ჟოზე მაურინიოს გუნდი თამაშობს და ამბობენ ფიქრობს გადასვლაზეც. მეხუთეზე ადამიანის ხორცისადმი კვნეტაში არაერთხელ შემჩნეული არგენტინელი ლუის სუარესია, რომელიც ასევე ბარსელონას გუნდშია, მისი წლიური შემოსავლები 26 მილიონ 900.000 დოლარია, საიდანაც ხელფასი და ბონუსი თითქმის 20 მილიონია, ხოლო 7 მილიონს სუარესის სარეკლამოებიდან კრებს, ეს არის Adidas-ი, Pro Evolution Soccer-ი, Gatorade-ი, მისი სარეკლამო პორტფოლიოშია რამდენიმე აზიური ბრენდის, ჩინური ტრონსმარტი, гаджеტები და კომი, მობილური ტელეფონი, ასევე მის აქტივშია ტურისტული ოფისი მალაიზიაში. მეექვსეზე ასევე არგენტინელი, ოღონდ სერხიო აგუეროა, რომელიც მანჩესტერ სიტიში იღწვის და არც თუ ურიგოთ, მისი წლიური ბონუსი და ჯამაგირი 17 მილიონი დოლარია და რეკლამამდან წელიწადში 6.5 მილიონ დოლარს აგროვებს პუმას და სხვა პარტნიორების დახმარებით. მოკლედ საერთო შემოსავალი აგუეროსი 23.5 მილიონი დოლარია. 2011-ში აგუერო მანჩესტერ სიტის 40 მილიონი ევრო დაუჯდა და მას შემდეგ გუნდის თითქმის ყველა სეზონზე საუკეთესო ბომბარდირია. ტრანსფერ მარკეტი 2018 წელს არგენტინელს უკვე ორჯერ ძვირად აფასებს ვიდრე მთელი გასული პერიოდებია. მეშვიდეზე კვლავ არგენტინელია ანჰელ დი მარია, ის პარი სან-ჟერმენის ღირსებას იცავს. ფრანგებს დი მარია 20 მილიონ 600.000 დოლარი მხოლოდ ხელფასის სახით უჯდება წელიწადში, თუმცა დამოუკიდებლად კიდევ დი მარია 2 მილიონ დოლარს აგროვებს წელიწადში, ძირითადად Adidas-თან პარტნიორობით. აქ დადის ჭორები, რომ არგენტინელმა ასევე შეიძლება კლუბი შეიცვალოს, არ ვიცი, ნახოთ. მერვეზე PSG-ს და საფრანგეთის აც უკვე კარგ გახნის მე მგონი ამოსული ვარსკვლავი 19 წლის ვარსკვლავი კილიან მბაპეა, მის ასაკში ის უკვე თავს უყრის 22.5 მილიონ დოლარს წელიწადში, სადაც ხელფასი 21 მილიონი დოლარია, სარეკლამო შემოსავლები 1.5 მილიონი დოლარი და კილიანი Nike-თან პარტნიორობს. მეცხრეზე ბრაზილიელი ტიაგო სილვა 23 წლის ბრაზილიელიც PSG-შია, საერთო შემოსავალი 22 მილიონ 400.000 დოლარია და აქედან $1 მილიონ აგროვებს იგი მხოლოდ რეკლამიდან, სადაც Nike-ს ეპარტნიორება, სხვათა შორის ტიაგო სილვა რუსულ მოსკოვის დინამოსშიც შეისეირნა, ვერ ითამაშა. მისი დიაგნოზი იყო ძალიან მძიმე, ტუბერკულოზი დაუსვეს მას და თითქმის 9 წელიწადი ფეხბურთელმა ფაქტიურად საავადმყოფოში გაატარა. იგი იყო პერიოდი, როცა ფიქრობდა კიდეც, რომ ფეხბურთისთვის თავი დაენებებინა, თუმცა ბრაზილიელმა შეძლო სრულად საფეხბურთო რეინკარნირება და ეხლა ბრაზილიის ეროვნული ნაკრების წევრია და PSG-მ მასში არც მეტი არც ნაკლები 42 მილიონი ევრო გადაიხადა. ათეულს კრავს კოლუმბიელი ხამეს როდრიგესი, იგი ბავარიაში თამაშობს. მისი წლიური შემოსავალი 22 მილიონი დოლარს აჭარბებს, საიდანაც რეკლამაზე ის აგროვებს 5.5 მილიონ დოლარს, ხოლო ხელფასის და ბონუსის სახით ჯერდება 16 მილიონ 800.000 წელიწადში. მისი ძირითადი სპონსორები და პარტნიორები Adidas-ი, Huawei Technologies, Calvin Klein-ი და Marc Jacobs-ია. როდრიგესმა იმდენად ეფექტურად ჩაატარა 2014 წლის მსოფლიო მუნდიალი, ანუ 2014 წელს, რომ ეგრევე რეალში აღმოჩნდა, თუმცა ვერ გაუძლო ცნობას და 2017 წლის ტრანსფერებისას ბუნდესლიგაში აღმოჩნდა, ორი სეზონით მისი არენდა ბავარიას 13 მილიონი ევრო უჯდება. აი ესეთი მეგა შემოსავლების შემდეგ მოდი კიდევ რამდენიმე ამბავს გეტყვით მსოფლიო ჩემპიონატის რამდენიმე სპონსორზე. სხვათა შორის BBC-ს ინფორმაციით, McDonald's-ი ირლანდიასა და დიდ ბრიტანეთში
პლასმასის საწრუპების სექტემბრიდან მუყაოთი ჩაანაცვლებს, კომპანია უარს ამბობს პლასტიკურ ნაწარმზე. ამ ცვლილების მიზანი გარემოს დაბინძურების წინააღმდეგ ბრძოლაა და მაკდონალდსი დიდ ბრიტანეთში დღის განმავლობაში საშუალოდ 1,800,000 პლასმასის საწრუპს იყენებს და ყიდის. პლასმასის საწრუპების მუყაოთი ჩანაცვლების გადაწყვეტილება კომპანიამ 2018 წლის დასაწყისში მიიღო. პროცესი ჯამში მომავალ წელს დასრულდება. მე ხა საწრუპავის გარეშე გეახლებით, კარგი რამეა ეს სკოლა. ბრაზილიური ყავის გემოთი და მგონია რომ ბევრი საქმიანი დილაშიც მოსულიც შევსვი ამაზე. ხა რამდენად ტრენდული გახდება ამას რო აჩვენებს, მაგრამ მოდი ვნახოთ ერთი ვის აქვს დღეს საშუალება და გემოვნოს ჩვენთან ერთად პარადეტეს ჩაი, ყავას და რაც თავარია კოლა ბრაზილიური ყავის გემოთი. 18 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ ლალი ბრეგვაძე, ქეთი მელაძე, აკაკი ხელაძე, ანისი ჭინავა, დავით ბოტკოველი, მარიამ ადამია, ნოდარ გრძელიშვილს მასპინძლობს. ელენე ჩომახიძე და ქეთი ქვარცხავა სამართლის რუბრიკით გვერდდებიან. ემილავდალიანი ფუნიკული ორის ისტორიას მოგვიყვება. დილა საქმიანია TV პირველზე. დრო ანა შემოგვიერთეს და თემები, რომელიც მას გაცილებით მეტად მოწონს და უყვარს ვიდრე ფეხბურთიდან, რაც გასაგებიც არის. თუმცა მთელი გასული კვირა ორთავე ვიყავით იმის მონიტორინგში, BMG-ს ცხადე მთელ გუნდთან ერთად, როგორ უშვებდნენ, რისთვის უშვებდნენ და ვინ მოვა საქართველოს განახლებულ და საოცნებო მთავრობაში. რამდენად არის მთავრობაში ყოფნა საოცნება, თუნდაც ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში. აი ამას უკვე ანა ლაპიაშვილი გვეტყვის. ანა, მოგესალმები. დილა მშვიდობის. ჩვენს მაყურებელს უსურვებ ბედნიერ და შემოსავლიან დღეს რა თქმა უნდა, აი მთავრობაში ყოფნასთან დაკავშირებით კი რაღაც კონკრეტულ პასუხს ეგან შევიკავებ. შენ ნამდვილად გექნება სიახლეები საქართველოს მთავრობის სავარაუდო შემადგენლობაზე, მე ვიცი ძალიან განიცდი ამ ამბავს და ელი გაფაციცებით გადაწყვეტილებებს. განცდის რა გითხრათ, მაგრამ დამერწმუნეთ რომ შემიძლიათ გითხრათ ის მაქსიმუმი ალბათ იქნება ზეგინდელი დღე, ანუ დაახლოებით 4 შაბათი, როცა ყველას ეცოდინება მამუკა ბახტაძის კაბინეტის შემადგენლობა, რომელმაც უკვე დაიწყო პრინციპში კონსულტაციები გასული პარასკევის საღამოდან რამდენიმე ადამიანთან, რომელთა ნაწილი საერთოდ არ განიხილავს, რომ ამ კაბინეტში მოიაზრებოდა. შესაბამისად, არ მაქვს უფლება დავასახელო რამდენიმე წყარო მაინც, არამედ ის პირებიც, რომლებმაც უარი თქვეს მომავალ პრემიერ-მინისტრთან ერთად მინისტრთა კაბინეტში მუშაობაზე და შესაბამისად მთავრობის წევრობაზე. კარგი, ვიდრე შედარებით მეც დაგცინცლავდე, როგორ მიდის ეს ამბავი, რომელიც მოიცი როგორ მასკარადად შეაფასა პრეზიდენტმა მარგველაშვილმა კვირიკაშვილის გადადგომის და ოცნებაში მიმდინარე პროცესები და სხვა შორის ბიძინა ივანიშვილს მოუწოდა პრემიერ-მინისტრი თავად გამختارიყო. ნამდვილად ეს ბათუმში გაკეთებული განცხადება, სამასკარადო კოსტუმების გამოფენა დიდად აღარ ყოფილა შაბათ-კვირას, მაგრამ პირიქით ფაქტი არის, რომ პრეზიდენტმა გაიარა გარკვეული კონსულტაციები, ასუნაც გადაწყვიტა, რომ საერთოდ არანაირი პოზიცია მეტი აღარ დაეფიქსირებინა. ბახტაძის კანდიდატურა უკვე პარლამენტშია და ყველა ის პროცედურული მოთხოვნა დააკმაყოფილა, რომელიც დღევანდელი კონსტიტუციით მთავრობასა და პარლამენტსა და პრეზიდენტს შორის არსებობს. მოკლედ, ნანა, რას ფიქრობ? დავასახელოთ ვარიანტები თუ საქმიანად მივყვეთ და დავთვალოთ უფრო მნიშვნელოვანი ჩვენი მაყურებლისთვის, ჩემი აზრით, ვიდრე მომავალი მინისტრთა კაბინეტია. ჩემი მოსაზრებაა, რომ მას შემდეგ, რაც მაყურებელს გავაცანით მამუკა ბახტაძის პიროვნება, მისი დეკლარაცია, მე მგონი დროა გიორგი კვირიკაშვილის დეკლარაციას გადავხედოთ. რითი მოვიდა კვირიკაშვილი 2012 წელს? უпростоრად დაბრუნდა საჯარო სამსახურში და რა მონაცემებით, რა აქტივებით ტოვებს პრემიერ-მინისტრის პოსტს და აი ამას BMG გეგმავს გააკეთოს ყველა მოქმედ და მომავალ ჩინოვნიკზე. ასეა საჭირო, რომ საზოგადოება უკეთ იცნობდეს თავის არჩეულ და შერჩეულ მმართველებს. გისმენ ანა? ძალიან ბევრი კითხვა დარჩა პასუხგაუცემელი, მაგრამ ის რაც შეგვიძლია, რომ ჩვენი მაყურებლისათვის სრულად ინფორმაცია გავცეთ, მოდი მივყვეთ გიორგი კვირიკაშვილის ამ შემთხვევაში დეკლარაციებს. პრემიერ-მინისტრის პოსტის დატოვების შესახებ მან 13 ივნისს გააკეთა განცხადება. გადადგომასთან ერთად მთავრობის შემადგენლობაც ავტომატურად გადამდგარად ითვლება. უკვე ცნობილია კანდიდატი, ვინც პრემიერ-მინისტრის პოსტზე მას შეცვლის, ეს ფინანსთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი მამუკა ბახტაძე, ახლა უკვე პრემიერობის კანდიდატი მამუკა ბახტაძეა, რომელიც საპარლამენტო
საპარლამენტო უმრავლესობამ დაასახელა როგორც მომავალი მთავრობის თავმჯდომარე. რაც შეეხება ისევ გიორგი კვირიკაშვილს, ის პრემიერობამდე 2012 წლის ოქტომბრიდან ჯერ ეკონომიკის, შემდეგ უკვე საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობას იკავებდა. პარალელურად იყო ვიცე-პრემიერიც. 2015 წლის 30 დეკემბრიდან კი მან მთავრობის ხელმძღვანელობა ჩაიბარა. 2012 წლის 25 დეკემბერს შევსებული ქონებრივი დეკლარაციის მიხედვით ის ფლობდა 190 კვადრატული მეტრის ფართობ საცხოვრებელ სახლს და 34 კვადრატული მეტრი ფართის ბინას თბილისში. ასევე დედაქალაქში მდებარე 432 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთს დუშეთში და 250 კვადრატული მეტრის საცხოვრებელ სახლს და 3450 კვადრატული მეტრის ფართობის მიწის ნაკვეთს. მისი დეკლარაციის შევსების მომენტში სხვადასხვა საბანკო ანგარიშზე 515 ლარი, 1760 დოლარი, 5117 ლარი და 20300 ლარი იყო ასევე ეს ბოლო ორი რიცხვი არის მისი კრედიტი. ნაღდი ფულადი თანხის სახით კი მას 5500 დოლარი ჰქონდა. როგორც 2012 წლის დეკემბერში შევსებულ დეკლარაციაში ასევე აღნიშნული, მისმა წინა წლის შემოსავალმა, როგორც ბანკი ქართუს გენერალური დირექტორის თანამდებობაზე ყოფმა პირმა შეადგინა 11020 ლარი. მაშინ კვირიკაშვილს დეკლარაციის შევსების მომენტში ჰქონდა 20000 დოლარის სესხი, რომლის შედეგადაც წლიურმა გასავალმა შეადგინა 20850 დოლარი. მასვე სწავლის საფასურის სახით მოუხდა 7000 ლარიანი გადასახადის გადახდა ოღონდ შვილებისთვის. აი რაც შეეხება ბოლო 2018 წლის 31 იანვრის ქონებრივ დეკლარაციას, მისი უძრავი ქონება შეგვიძლია ვთქვათ, რომ უცვლელი დარჩა, თუმცა შეცვლილი არის საკუთრების ფართობები. დეკლარაციის მიხედვით ის ფლობს ამ დროისათვის 217,31 კვადრატული მეტრის საცხოვრებელ სახლს და 34 კვადრატული მეტრის ფართობის ბინას თბილისში. ასევე 423 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთს დედაქალაქში და დუშეთში მდებარე 253,8 კვადრატული მეტრის აგარაკსა და 3475 კვადრატული მეტრის ფართობის მიწის ნაკვეთს დუშეთშივე. ამავე დეკლარაციის შევსების მომენტში სხვადასხვა საბანკო ანგარიშზე ირიცხება 4686 ლარი, 2733 დოლარი, 6 დოლარი და 37 ცენტი, 92 ევროცენტი, 3018 ლარი პრემიერ-მინისტრის პოსტზე, მისმა 2017 წლის შემოსავალმა კი შეადგინა 51000 ლარი. ისე თვეებზე რომ გავყოთ 12 თვეზე გამოდის რომ 4250 ლარს იღებდა ის შემოსავალს საშუალოდ ყოველთვიურად. ბოლო დეკლარაციის შევსების მომენტში კი მას ჰქონდა 173500 დოლარის იპოთეკური სესხი, რომლის შედეგადაც მისმა წინა წლის გასავალმა ჯამში შეადგინა 19745 დოლარი. დეკლარაციაში ასევე აღნიშნულია, რომ 2017-ში მამამისისგან მან საჩუქრად მიიღო 50000 დოლარი. გასავალმა კი ტექნიკის ღირებულების ჯამურად შეადგინა 2120 ლარი და 1998 ლარი. გარდა ამისა, ამ წლის შევსებული ქონებრივი დეკლარაციით მის მეუღლეს საბანკო ანგარიშზე აქვს 302 ლარი და 30000 დოლარი. გასავალმა კი შვილების სწავლის გადასახადის ფორმით შეადგინა 3620 ლარი, 3000 ლარი და 1200 ლარი. ავეჯი შეიძინეს 19784 ლარის ღირებულების. პრემიერ-მინისტრის ერთ-ერთი შვილის შემოსავალმა UI საქართველოს აუდიტის დეპარტამენტის თანამშრომლად მუშაობისას 2017-ში შეადგინა 2111 ლარი, მარტი-დეკემბრის პერიოდში კი საქართველოს ბანკის საინვესტიციო ოფიცრობისას 19700 ლარი. მასვე სხვადასხვა საბანკო ანგარიშზე აქვს 125 ლარი, 153 ლარი, 328 დოლარი და 1610 ლარი. მისმა გასავალმა კი სწავლის გადასახადის სახით წინა წელს ჯამში შეადგინა 1100 დოლარი. მოკლედ საკმაოდ მრავალრიცხოვანია ჩამონათული, მაგრამ დაჯამებისათვის მე მგონი არც ისე დიდ რიცხვებზე გავდივართ. კი, ასეა. პრემიერის პოსტიდან გადადგომის შემდეგ გიორგი კვირიკაშვილის ეკონომიკური პოლიტიკა ჯერ ისევ პრემიერობის კანდიდატის დაანონსებული სამოქმედო გეგმა BMG-ს გუნდის წევრებმა, ბიზნესმენებს, ანალიტიკოსებს, პოლიტიკოსებს თუ მათ ამომრჩევლებს შეაფასებინეს. აინტერესო პალიტრა შეიკრა, დეტალებს ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილში ანასგან უნდა დაელოდოთ, იქამდე რა მოვამზადეთ დილისთვის. მაისში საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი 80 თეთრით გაიზარდა, გიხაროდენ. თბილისის ბალნეოლოგიურ კურორტზე 130 ნომრიანი სასტუმრო განთავსდება.
რუმსი სხვათა შორის კოხტამიტარფში კიდევ ერთ სასტუმროს გახსნის, მანამდე კი ლონდონის შემდეგ სფილოვ ქართული ტანსაცმელი შესაძლოა ამერიკაშიც გაიყიდოს. საინტერესო სამთავრობო ცვლილებები კიდევ ის არის, რომ მამუკა ბახტაძისგან და ბიძინა ივანიშვილისგან არ უნდა ველოდოთ მხოლოდ პერსონიფიცირებულ ცვლილებებს მთავრობაში, აი მაგალითად დარჩება თუ არა იუსტიციის მინისტრად თეა წულუკიანი, რაც განხილვის საგანი არის საზოგადოების გარკვეულ ნაწილში. თბილისის მერიც კი ადასტურებს, რომ კონსულტაციები იმართება უმთავრესზე, ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში უმთავრესზე, ანუ სამინისტროების და სახელმწიფო უწყებების შემცირებაზე, რაზეც მომავალი პრემიერ-მინისტრი აქტიურად ფიქრობს თავის გუნდთან ერთად. ის კვირას ტექნოპარკში იყო და სტარტაპერებს შეხვდა. ჩვენი კონცეფცია არის მცირე მთავრობა, რომელიც გულისხმობს ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებებს. უნებრივია მომდინარეობს კონსულტაციები, მაგრამ ამოსავალი წერტილი არის ის, რომ გვჭირდება მცირე ზომის, მაგრამ ამავე დროს ძალიან ოპერატიული და მოქნილი მცირე მთავრობა, რომელიც რა თქმა უნდა გულისხმობს გარკვეული უწყებების გაერთიანებასაც. აქედან გამომდინარე, გთხოვთ გაველოდოთ კონსულტაციებს და აუცილებლად მიიღებთ პასუხს. მსჯელობა დაწყებულია გუნდში და ძალიან მალე ხვალზე ცნობილი იქნება საზოგადოებისთვის, თუ იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც იქნება პრემიერ-მინისტრის კანდიდატის მიერ წარმოდგენილი. რაც შეეხება სამინისტროების შემცირებას, ამაზეც მიმდინარეობს მსჯელობა გუნდში და ესეც ცნობილი იქნება საზოგადოებისთვის. ყველა ის ადამიანი, ვინც იქნება წარმოდგენილი მინისტრთა კაბინეტში, ცნობილი იქნება უახლოეს მომავალში. არის დალოდებისათვის შესაბამისად კიდევ უფრო იმ მატულობს კითხვების რაოდენობა იმასთან დაკავშირებით, თუ რას გეგმავს მომავალი პრემიერი. კონსულტაციები ჯერ გრძელდება, თუმცა ბახტაძემ ამაზე მეტის თქმა მედიასთან მთავრობის მომავალ შემადგენლობასთან დაკავშირებით ტექნოპარკში ყოფნისას აღარ ისურვა. რაც შეეხება მისი ყოფნის მიზეზს, როგორც უკვე აღენიშნა, მან შეხვედრა გამართა სტარტაპებთან, მოგვიანებით ჟურნალისტებთან დამწყები ბიზნესების წახალისების მნიშვნელობაზე კი კიდევ ერთხელ ისაუბრა. ახალგაზრდული ეკონომიკა იქნება ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი. ბევრი საინტერესო ინიციატივა მოვისმინე მათგან, მეც გავაცანი ის ხედვები, რომელიც მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს სექტორი საქართველოში გავხადოთ ძალიან წარმატებული. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი გვაქვს ჩვენ საქართველოში, რომ დამკვიდრდეთ სოფლიო რუკარზე, როგორც ტექნოლოგიური ქვეყანა. ხო, ბევრი საინტერესო ამბისგან, რომელიც ანა ლაპიაშვილთან ერთად არის თამოყრილი. მე სოფლიო ამბებიდან გამოვარჩევდი, რომ აი Facebook-ის ვიცე-პრეზიდენტი ელიოტ შეიჯი გადადგა. ის რეალურად გადაყვა პირადი მონაცემების გაჟონვას და იმ სკანდალს, რომელიც უკავშირდებოდა მოხმარებელთა პირადი მონაცემების და ინფორმაციის გაცემას. სხვა შორის შეერთებულ შტატებში არც მეტი არც ნაკლები პოლ მანაფორტი დააკავეს. იგი პრეზიდენტ ტრამპის წინასაარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელი იყო. კიდევ ამბავია ის, რომ ილონ მასკი არ ეშვება გვირაბებს და თავისი Boring კომპანიით გეგმავს ჩიკაგოს მიწისქვეშა მატარებლების სისტემის მოწყობას, ასეთშიც არ ვიცი, მაგრამ ასეა. Coinbase კი აფართოებს სავაჭრო არეალს და გეგმავს პირველი ლიცენზირებული კრიპტო ბირჟა გახდეს შეერთებულ შტატებში. ეს სომხეთის ახალარჩეული პრემიერ-მინისტრი იყო, ნიკოლ პაშინიანი, რომელიც უკვე გადადგომას გეგმავს, არი ნერვიულოდ. ეს ამას ყველაფერს სომხური მედია ავრცელებს და ამის მიზეზი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების გამოცხადებასთან დაკავშირებული პროცედურებია. წამით საქართველოს დაუბრუნდეთ, სხვათა შორის კიდევ რა აღმოვაჩინეთ, თუ იცით, რომ მარნეულის დაკავებული მერი თემურ აბაზოვი სწორედ ის ახალგაზრდაა, აი აგერ, რომელიც ხვდება ბიძინა ივანიშვილის მთაწმინდაზე ქართული ოცნების პარტიულ ყრილობაზე, სადაც მისი არჩევა მოხდა პარტიის ხელმძღვანელად. თემურ აბაზოვი სწორედ ის ადამიანია, რომელიც ერთგვარ ესკორტირებას უწევს ბიძინა ივანიშვილის დარბაზამდე, სადაც მას პარტიის წევრები ელიან. შეგახსენებთ, რომ მარნეულის მერს წინასწარი პატიმრობა შეეფარდა, ხოლო საკრებულოს და პარლამენტის წევრების მიმართ პროკურატურა სასამართლოზე შედარებით მობიერად წარსდგა. არსებული კანონმდებლობიდან გამომდინარე და მადამი გირაოზეც თანახმაა.
ეხლა კი ნამდვილად ანა ლაპიაშვილის დროა, ქალბატონებო და ბატონებო, ანა წარმატებულ ეთერს გისურვებ. და ჩვენ ვიწყოთ ბიზნეს სიახლეებს სულ რამდენიმე წამში. საარსებო მინიმუმი გაიზარდა საქსტატის სამსახურის მონაცემებით მაისში საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმმა 157 ლარი და 50 თეთრი შეადგინა. ეს 80 თეთრით გაზრდილი მაჩვენებელია წინა თვესთან შედარებით, ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი 4 ლარით. ოჯახის ტიპების მიხედვით საარსებო მინიმუმი ასე გამოიყურება ორსულიანის შემთხვევაში 251 ლარი და 90 თეთრი, სამსულიანი ოჯახის შემთხვევაში 283 ლარი და 40 თეთრი, 4სულიანი შემთხვევაში 314 ლარი და 90 თეთრი, 5სულიანი 354 ლარი და 20 თეთრი და 6სულიანი და მეტი ოჯახის შემთხვევაში საარსებო მინიმუმი შეადგენს 418 ლარს და 80 თეთრს. კერძო საპენსიო დაზღვევით საქართველოში სულ 23076 ადამიანია მოსარგებლე, რაც დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის მონაცემებით პირველ კვარტალთან შედარებით 615 ადამიანით მეტია, წინა წლის მონაცემებს თუ ვადარებთ. ამ პერიოდის განმავლობაში საპენსიო შენატანებმა 1.400.000 ლარი შეადგინა, სულ კი საპენსიო რეზერვების მოცულობა იყო 26.800.000 ლარის ოდენობის. საპენსიო დაზღვევას მოქალაქეებს ბაზარზე სულ ორი სადაზღვევო კომპანია ალდაგი და ჰოლდინგის თავაზობენ. მოქმედებს კიდევ ერთი კერძო საპენსიო ფონდი, რომელიც საქაერო ნავიგაციამ საკუთარი თანამშრომლებისთვის შექმნა. თბილისის ბალნეოლოგიურ კურორტზე 130 ნომრიანი სასტუმრო განთავსდება, თუმცა რომელი ბრენდის იქნება ეს სასტუმრო ჯერჯერობით უცნობია. თბილისის ბალნეოლოგიური კურორტის კომერციული მენეჯერი სალომე ყვავილაშვილის ინფორმაციით, ამჟამად მოლაპარაკებები რამდენიმე მსხვილ საერთაშორისო ბრენდთან მიმდინარეობს, მათ შორის აკორის ბრენდთან, ედისონთან, ჰოლიდეინთან და ემ-გალერისთან. აჭარა ჯგუფი კი რუმსის რიგით მესამე სასტუმროს უკვე გოხდა მიტარბის შეხსნის ამ დროისათვის სასტუმროს მშენებლობის სამუშაოები მიმდინარეობს. აჭარა ჯგუფში BMG-თან აღნიშნავენ, რომ პროექტი 93 სასტუმრო ოთახზეა გათვლილი. ინვესტორ კომპანიაში ასევე აღნიშნავენ, რომ პროექტის არქიტექტურული იერსახე ამ შემთხვევაშიც არ შეიცვლება, სასტუმროს გახსნა კი წლის მეოთხე კვარტალშია დაგეგმილი. და ცოტა უფრო მეტი ახლა უძრავ ქონებაზე, დედაქალაქის რაიონებს შორის უძრავი ქონების ბაზარზე კვლავ ბაკე, საბურთალო და სამგორი ლიდერობენ. უძრავი ქონების ტენდენციების რეგულარულ შესწავლას TBC ბანკის AISET-ის კვლევითი ინსტიტუტისა და ჯამპსტარტის ერთობლივი პროექტით უძრავი ქონების ლაბორატორია განაგრძობენ. ბოლო პუბლიკაციის მიხედვით კი, რომელიც 2018 წლის პირველი კვარტალის მონაცემებზეა დაყრდნობილი, უძრავი ქონების ყველაზე მეტი გაყიდვა საბურთალოზე ფიქსირდება, მეორე და მესამე ადგილებში შესაბამისად ბაკე და სამგორი ინაწილებენ. ასევე ამ რეიტინგში შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ სამგორი მესამე ადგილზე 1286 ერთეული გაყიდვით არის დაფიქსირებული. კასპში სოფელ მეტეხში მეფრინველეობის ფაბრიკა აშენდება, რომელიც ბაზარს თვეში 250 ტონა ქათმის ხორცს მიაწვდის. შპსეჯელის დირექტორი გიორგი ვერულაშვილი ამბობს, რომ ფაბრიკაში 5 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება, სადაც 1,5 მილიონი საპარტნიორო ფონდისგან იქნება გამოყოფილი. ლონდონის შემდეგ ცელქი ბავშვებისათვის შექმნილი ქართული ტანსაცმელი შესაძლოა ამერიკაშიც გაიყიდოს. სპილოუს თანადამფუძნებელი აღნიშნავს, რომ საერთაშორისო გაყიდვების გააქტიურების მიმართულებით მოლაპარაკებებს სწორედ ამერიკასა და ავსტრიასთან აწარმოებენ. სპილოუს ტანსაცმელის შეძენა ამ დროისათვის თბილისის რამდენიმე მოლშია შესაძლებელი. მობილური ოპერატორი ვიონი საქართველოს კი ბილაინის მომხმარებელს თავაზობს ახალ ინტერნეტ პაკეტებს სპეციალურად ზაფხული სეზონისათვის. მომხმარებელს შეუძლია 3 სხვადასხვა პაკეტიდან სასურველი არჩიოს და შესაბამისად ისარგებლოს 1500 მეგაბაიტით 3 ლარად, ან 2500 მეგაბაიტით 5 ლარად, ან თუ კიდევ უფრო მეტად არიან ინტერნეტის მომხმარებლები 10 გიგაბაიტით 10 ლარად. პაკეტები გააქტიურებიდან 14 დღის განმავლობაში მოქმედებს. ინტერნეტ პაკეტების აქტივაცია კი SMS-ით და ასევე My Beeline-ის აპლიკაციით არის შესაძლებელი. ახლა უკვე ბიზნესი ახლების შემდეგ დრო არის, რომ გადავიდეთ სავალუტო მიმოხილვაზე და მას გიორგი დაიწყებს, თუმცა არც მე დავაკადებ.
პარასკევს დოლარი ლარის წყვილი 2.46-ზე დაფიქსირდა, 2.45 არის დღეს დოლარი ლარის წყულთან მიმართებაში ფასი გადამცვლელ პუნქტებში. ევროს ფასი 2.85 თეთრია, ევრო თითქმის 6 თეთრით გაიაფთა. ლირას შესაძენად 51 თეთრი დაგჭირდება, აი ფუნტ სტერლინგისთვის კი 3 ლარი და 26 თეთრი, ჩემო ბატონო. მოდი მე ახლა გადავხედოთ, როგორი აქტიურობა შეინიშნებოდა ბოლო 1 კვირის განმავლობაში საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ამას უკვე ტრადიციულად ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს. ლევან, დილომშვიდობის, ჩემ პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ ყურადღება. წინა კვირას ტრადიცია არ დარღვეულა და სავაჭრო სესიების დროს კვლავ საბანკო სექტორი აქტიურობდა. ერთადერთი კომპანია, რომელმაც გარიგება დადო, სააქციო საზოგადოება Liberty Bank იყო, რომელმაც 156,000-ზე მეტი აქცია გაყიდა, თუმცა მისი ღირებულება მხოლოდ 5,000 ლარი იყო. აი, რაც შეეხება არასაბირჟო გარიგებებს, აქ სააქციო საზოგადოება ტრაქტებმა იაქტიურა, ორი გარიგება დადო და 8,074 აქცია გაყიდა. თუმცა ღირებულება აქაც ცოტაა, სულ რაღაც 1,614 ლარი. საფონდო ბირჟაზე სხვა გარიგება არც ეროვნულ და არც უცხოურ ვალუტაში არ დადებულა. სამაგიეროდ Heritage Security-მ დირექტორობიდან გაათავისუფლა ვლადიმერ გურგენიძე და თეიმურაზ ირემაშვილი და ახალ დირექტორად თენგიზ ლაშხი დანიშნა, რომელიც აქამდე საჯარო რეესტრის მონაცემებით კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი იყო. საქართველოს საფონდო ბირჟის კაპიტალიზაცია ამასობაში არ შეცვლილა და კვლავ 2.4 მილიარდ ლარს შეადგენს. ბირჟის ინდექსი კი სამწუხაროდ კვლავ შემცირდა და GSX-ის მაჩვენებელი 159 პუნქტია. ლევან, მადლობა საინტერესო ჩართვისთვის. ეხლა მოდი გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები ვნახოთ და ამინდის პროგნოზი მიმდინარე კვირაში და არასთავარია დღეს ამორშაბათს. ანა ლაპიაშვილი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით უყურებლიანობის მომატება ამოსაოდნელი და უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან ძლიერი თან ცეტყვით და სეტყვა. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი, სოხუმში იქნება წვიმა ელჭექით და 26 გრადუსი, ბათუმშიც იწვიმებს და 27 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთში წვიმასთან ერთად. ასე 27 გრადუსი ამოსაოდნელი, ფოთში ანალოგიურად 27 გრადუსი და წვიმა ნავარაუდავი, ქუთაისში კი 29 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც ნალექიანი დღე გველოდება. ზუგდიდში 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი, წვიმის ფონზე, რა თქმა უნდა, ოზურგეთშიც იწვიმებს და 29 გრადუსი იქნება, ონშიც ხანმოკლე წვიმას ველოდებით და 27 გრადუსს, გორშიც წვიმა და ელჭექი იქნება და 29 გრადუსი, ისევე როგორც ცხინვალში, ოღონდ აქ 28 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა. მარნეულში 31 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, რუსთავშიც ასევე 31 გრადუსი და აქაც რა თქმა უნდა წვიმა იქნება. ახალციხეში 26 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა. ბორჯომშიც ხანმოკლე წვიმა და 26 გრადუსია ნავარაუდავი. ფაკურიაში 22 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსაოდნელი, ისევე როგორც ახალქალაქში, სტეფანწმინდაში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი, თელავში კი 29 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს. აი თბილის რაც შეეხება, დრო გამოშვებით უღრუბლიანობა მოიმატებს, იქნება ხანმოკლე წვიმა თან ელჭექით და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი 30 გრადუსს მიაღწევს. მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ ნალექიანი დღე არის მოსაოდნელი თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით, მაინც საკმაოდ თბილა, ზაფხული კიდევ უფრო აქტიურდება და ჩვენც რა თქმა უნდა ზაფხულის ფონზე ემზადებით ძალიან ბევრი საინტერესო სტუმრის და თემის თქვენთვის გასაცნობად. მოდით კიდევ ერთხელ ვნახოთ, ვინ იქნებიან დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით უკვე რა თქმა უნდა პირველ სტუმართან ერთად. 18 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ ლალი ბრეგვაძე, ქეთი მელაძე, აკაკი ხელაძე, ანისი ჭინავა, დავით ბოტკოველი, მარიამ ადამია, ნოდარ გრძელიშვილს მასპინძლობს. ელენე ჩომახიძე და ქეთი ქვარცხავა სამართლის რუბრიკით გვერდდებიან. ემილ ავდალიანი ფუნიკული ორის ისტორიას მოგვიყვება. დილა საქმიანია TV პირველზე.
ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები ამბობენ, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი განავითაროს პილიგრიმობა როგორც რელიგიური ტურიზმი, მაგრამ ამ კუთხით ბევრი არაფერი კეთდება. არ არის პროცესებში ჩართული ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია და შესაბამისად არ აქვს მონაცემები, თუ რამდენი მომლოცველი შემოდის საქართველოში და არც ტურისტული კომპანიების თავაზობენ დიდად ტურისტებს ჩვენს ქვეყანას ამ მიმართულებით. თემით მარიამ ადამია დაინტერესდა და ძალიან საინტერესო სტუმარს მასპინძლობს. მარიამ, დილა მშვიდობის და მევსამები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის, ანე. საქართველოში დაახლოებით 12,000-ზე მეტი ეკლესია, მონასტერია, ასევე არის სიწმინდეები, ქრისტეს კვართი და წმინდა ნინოს ჯვარი, რაც რელიგიური ტურიზმის განსავითარებლად კარგ პირობას იძლევა. ყველა ტაძარს აქვს თავისი დღესასწაული, რაიმე განსაკუთრებული რის შესახებაც შეუძლიათ უფრო მეტად გავრცელონ ინფორმაცია ტურისტულ სააგენტოებს, რომ ტურისტებმა გაიგონ და ჩამოვიდნენ ჩვენთან. ამ მიმართულებით აუცილებელია ერთობლივი მუშაობა როგორც კერძო სექტორის მხრიდან, ასევე უნდა იაქტიუროს ეკლესიამაც, რაც შეეხება პრობლემებს. ხშირად გიდების განათლებას ასახელებენ, ეს ყველაფერი ერთად და ცალ-ცალკე კი აფერხებს ტურიზმის ამ მიმართულების განვითარებას. უფრო კონკრეტულად და ჩაშლილად რა უშლის ხელს საქართველოში რელიგიური ტურიზმის ზრდასა და განვითარებას და რამდენად გვაქვს პოტენციალი განვავითაროთ პილიგრიმობა როგორც რელიგიური ტურიზმი. თემაზე ტურიზმის მიმართულების ექსპერტთან და პროფესორთან ნოდარ გრძელიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. დილა მშვიდობის, საბატონო ნოდარ, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენი სტუმარი. დავიწყოთ თემით, რამდენად განვითარებულია საქართველოში პილიგრიმობა როგორც რელიგიური ტურიზმი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ეს თემა წამოწიეთ. ამ ფორმატით პირველად მიწევს ურთიერთობა თქვენთან, თქვენ ტელევიზიასთან და დიდი მადლობა ამისთვის. პრობლემები, რა თქმა უნდა, არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 12,000-მდე კულტურულ-ისტორიული ძეგლია საქართველოში, მაგრამ მიუხედავად ამისა, საქართველოში ჩამოსვლელ ტურისტთა რაოდენობა, რომლებიც მთავარ მოტივაციად ასახელებენ რელიგიურ ტურიზმს, შეადგენს მხოლოდ 2%. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან პატარა მცირე ციფრი არის. მის გასაზრდელად და ტურისტების მოსაზიდად ამ მხრივ საკმაოდ სერიოზული მუშაობა მოუწევს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას. მართალია, მან გამოუშვა ბროშურა 2016 წელს პილიგრიმების შესახებ, ანუ რელიგიური ტურიზმით დაინტერესებულ სტუმრებისათვის და მოგზაურთათვის, თუმცა ეს, რა თქმა უნდა, საკმარისი არ არის. საჭიროა უფრო მეტი პროპაგანდა, უფრო მეტი აქტივობები ამ მიმართულებით, განსაკუთრებით საერთაშორისო გამოფენებზე, რათა სრულად გაიგონ საქართველოს პოტენციალის შესახებ მსოფლიომ, რომ ვართ ჩვენ უნიკალური ქვეყანა, რომ საქართველოში უამრავი ისტორიული რელიგიური ძეგლი არის და სადაც არის მრავალი სიწმინდე. გარდა საერთაშორისო გამოფენებისა, რომელიც თქვენ ახსენეთ, რა უნდა გააკეთოს როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორმა იმისათვის, რომ ეს მიმართულება განვითარდეს და არის თუ არა აუცილებელი ამ ყველაფერში ეკლესიის ჩართულობა? რა თქმა უნდა, აუცილებელი არის. მე მინდა მოვიყვანო ესეთი მაგალითი, რომ საქართველოს გააჩნია უნიკალური შანსი, რომ გაახდეს საერთაშორისო პილიგრიმული ცენტრი. ჩვენთან გადის მოგეხსენებათ საქართველოში ქრისტიანობა იქადა ანდრია პირველწოდებულმა და საქართველოში გადის ანდრია პირველწოდებულის გზა. ეს გზა შეიძლება გახდეს საერთაშორისო მიმართულებით და საერთაშორისო პილიგრიმული მარშრუტი. იგი იწყება სამხრეთიდან, შემდეგ ვითარდება საქართველოს გავლით ჩრდილოეთით და რა თქმა უნდა ევროპის მიმართულებით მოგეხსენებათ წმინდა ანდრიას ნიშნი საბერძნეთში განისვენებს. თუ იქნება ჩართულობა, რა თქმა უნდა საქართველოს მხრიდანაც და წმინდა ჩვენმა პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა 2009 წელს შექმნას მეცნიერთა ჯგუფი, რომლებმაც შეისწავლეს სრულად წმინდა ანდრიას გზა და მოღვაწეობა საქართველოში და თუ იქნება დაინტერესება ამ მხრივ, მან შეიძლება მიიღოს საერთაშორისო ხასიათი. ეხლა მხოლოდ ამ გზის მცირე მონაკვეთი არის, სადაც შეიძლება მოვინახულოთ წმინდა ანდრიას გზის ნაკვალევი, ეს არის ხარაგაულის რაიონში, რკინის ჯვარზე და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ხარაგაულის ადმინისტრაციას, მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციას, რადგან ისინი ყოველწლიურად 12 მაისს წმინდა ანდრიას საქართველოს შემობრძანების დღეს მიმგზავრებიან აქ რკინის ჯვარზე და ამას აღნიშნავენ, მაგრამ ეს ხდება მხოლოდ ერთჯერადად და სასურველია, რომ აქ
პილიგრიმები უფრო მრავლად იყვნენ წლის ნებისმიერ დროს, მით უმეტეს იქ მშვენიერი ბუნება არის, რაც ასევე უფრო სიამოვნოს ხდის აი ამ მოგზაურობას. ბატონო, და რამდენად შეიძლება რომ კონკურენცია გაუწიოთ ისეთ ქვეყნებს ამ მიმართულებით უკვე წარმატებულს, როგორებიც არის მაგალითად იტალია, თურქეთი, იერუსალიმი, ანუ არის თუ არა იმის თეორიული შანსი, რომ განვითარდეს ეს მიმართულება ამ დონეზე? რა თქმა უნდა, ჩვენ გაგვიჭირდება იტალიასთან შედარება, ვინაიდან იქ საკმაოდ მრავალი ტურისტი ჩადის და მათ შორის იერუსალიმშიც, ხოლო იტალიაში 4 მილიარდი ევრო შემოდის რელიგიური ტურიზმიდან მოგების სახით. თუმცა გარკვეული პოტენციალი გაგვაჩნია, რა თქმა უნდა, მაგრამ საჭირო არის, როგორც უკვე აღნიშნეთ, კერძო სექტორის დაინტერესება, სახელმწიფოს დაინტერესება და ეკლესიის დაინტერესება, რათა მათ ერთობლივად გაართვან ამ პრობლემას თავი, თუ შეიძლება პრობლემად ითქვას და აუცილებელი არის საკანონმდებლო ბაზის რეგულირება. საკანონმდებლო ბაზა ტურიზმის არის საკმაოდ მოძველებული და მასში საერთოდ არ არის ნახსენები რელიგიური ტურიზმი და პილიგრიმული ტურიზმი, შესაბამისად ამ ხრივათაც აუცილებელი არის გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. თქვენ როგორც ვიცი, წიგნი გაქვთ დაწერილი და სტუდენტებისთვის ახალ მიმართულებას იწყებს სახელწოდებით რელიგიური ტურიზმი. რომელი უნივერსიტეტის სტუდენტებს ექნება ამაზე წვდომა და ვინ ის შეისწავლის რელიგიურ ტურიზმს როგორც უკვე მიმართულებას? რელიგიური ტურიზმი უკვე ჩაშვებული არის ეს წიგნი წარმოებაში, სულ მალე დაიბეჭდება. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს დავით აღმაშენებლის უნივერსიტეტის რექტორს ბატონ თემურ ქორიძეს, რომელმაც უზრუნველყო ამ წიგნის გამოცემა და დაფინანსება და აგრეთვე იმ ხალხს, ვინც უშუალოდ ჩართული იყო წიგნის მუშაობისას. ეს უნივერსიტეტი რა თქმა უნდა ამ უნივერსიტეტში ეს წიგნი ამ წიგნით იქნება შეტანილი ახალი საგანი, რომელსაც ქვია რელიგიური ტურიზმი და ასევე რამდენიმე უნივერსიტეტთან გვაქვს მოლაპარაკება, რომ გვინდა რომ ახალგაზრდობა რაც შეიძლება მაქსიმუმად იყვნენ ჩართული, რათა გაესწრონ აი ამ მიმართულებას და მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ტურიზმის და მენეჯმენტის აკადემია და მასთან არსებული რელიგიური ტურიზმის ცენტრი ყოველწლიურად სამეფის ახალგაზრდულ ცენტრში ატარებს სტუდენტურ სამეცნიერო კონფერენციას რელიგიური ტურიზმის მიმართულებით და ამ ხრივად ვცდილობთ, რომ ახალგაზრდებში შევიტანოთ აი ეს პროპაგანდა და რელიგიური მომენტი. ბატონო, და თქვენ როგორც ექსპერტი და ამ მიმართულებით უკვე გარკვეული ადამიანი, როგორ ფიქრობთ, რა არის მთავარი პრობლემა, რაც აფერხებს რელიგიური ტურიზმის განვითარებას? ჩვენ ვახსენეთ გიდების კვალიფიკაციის ნაკლებობა, კიდევ რა პრობლემებს გამოყოფდით, რაც ბაზარზე იკვეთება? გიდების პრობლემა ნამდვილად არსებობს ამ მიმართულებით და ჩემი სუბიექტური ხედვა არის ესეთი და მსოფლიო პრაქტიკაც ამას ადასტურებს, რომ საჭიროა შეიქმნას სამომლეწველო ცენტრები ეპარქიებში, როგორც ეს სხვადასხვა ქვეყანაში არის, სადაც იქნებიან განსწავლული გიდები სწორედ აი ამ მიმართულებით და რომლებიც გაუწევენ კვალიფიციურ მომსახურებას იქ მისულ სტუმრებს და ტურისტებს და ასევე მათ მისცემენ სრულ წვდომას იმ ეკლესიისა და მონასტრის შესახებ, რომელიც აი ამ ეპარქიაში იმყოფება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ნოდარ გძელიშვილი პროფესორი და ტურიზმის მიმართულების ექსპერტი იყო ჩვენი დღევანდელი სტუმარი და თუ კერძო სექტორი, სახელმწიფო სექტორი და ეკლესია ითანამშრომლობს ერთმანეთთან, რელიგიური ტურიზმი ჩვენს ქვეყანაში ნამდვილად განვითარდება. მადლობა მარიამს და ძალიან დიდი მადლობა ნოდარ გძელიშვილს სტუმრობისათვის და საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა ველოდება და რამდენიმე წუთში უკვე ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილით გებრუნდებით. როგორ აფასებს ბიზნესი კვირიკაშვილის პრემიერობას და მომავალი პრემიერის დაანონსებულ გეგმას? ახალი სასწავლო წლიდან თბილისში 11 ახალი საბავშვო ბაღი უნდა გაიხსნას. ობლიგაციების ბაზრის შესახებ TBC კაპიტალის მომზადებული კვლევის პრეზენტაციის მთავარი აქცენტები. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიან დილას. პრემიერის პოსტიდან გადადგომის შემდეგ კვირიკაშვილის ეკონომიკური პოლიტიკა TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცხრიკიძემ შეაფასა.
მოგების გადასახადი, რომელიც რეფორმა იქნა ჩატარებული საქართველოში იყო მნიშვნელოვანი და ფაქტურად მივიღეთ შედეგი ის, რომ იყო ხშირი განხილვები, სანამ ეს მოგების გადასახადის რეფორმა დაინერგებოდა. მე მახსოვს განხილვები იგივე საავტო ფონდთან რამდენად სწორი იყო ამის გაკეთება საქართველოში და იგივე ესტონური მოდელის დაბატონა, მაგრამ შედეგობრივად რაც ვნახეთ ყოველ შემთხვევაში 18 თვის განმავლობაში საკმაოდ ასე ვთქვათ პოზიტიური შედეგი მივიღეთ. ბიზნესთან გამომდინარე ყოველთვის მაყოფილი არ არის, გინდა უფრო მეტი იყოს, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს და გინდა ქვეყანა უფრო კიდევ უფრო სწრაფად და უფრო მეტი რეფორმები იქნას ქვეყანაში გატარებული. TBC ბანკის გენერალური დირექტორი გამორიცხავს, რომ ბიძინა ივანიშვილის და გიორგი კვირიკაშვილის შორის დაპირისპირების ერთ-ერთი საკითხი ანაკლიის სპორტი ყოფილიყო. თუ შეიძლება ვთქვა TBC ბანკი და გიორგი კვირიკაშვილი ბიზნეს პარტნიორებად ანაკლიის სპორტის საკითხთან დაკავშირებით და თუ გქონდათ ამაზე მოლაპარაკებები თქვენ? მე პირადად არა ვარ ჩართული, მე ვარ ბანკის მენეჯერი, მაგრამ მე პირადად გამორიცხავ. და თუ გაქვთ ინფორმაციების შესახებ, რომ კვირიკაშვილსა და ბიძინა ივანიშვილის შორის ერთ-ერთი დაპირისპირების საკითხი იყო ანაკლიის სპორტის თემა. არა მაქვს ინფორმაცია საკითხის. და გამორიცხავთ, რომ ყველანაირად კავშირი გქონდათ ამ ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით თქვენსა და კვირიკაშვილის შორის? გამორიცხავ და არა მაქვს ინფორმაცია. ინფონზე, როდესაც ქართული ოცნების უმრავლესობამ პრემიერ გიორგი კვირიკაშვილს ეკონომიკური პოლიტიკა დაუწუნა და კომერციული ბანკების ლობირებაში ბრალი დასდომ და მოუკიდებელი ფინანსისტები და ეკონომისტები პრემიერობის კანდიდატს პოპულისტური მიდგომების გამო აკრიტიკებენ. რა მოლოდინები უნდა იყოს მამუკა ბახტაძის ეკონომიკური პოლიტიკის მიმართ? ამ ხაზთან დაკავშირებით დღეს რამდენიმე კომენტარის მოსმენა შეგვეძლება. ეკონომისტების პოზიციები მამუკა ბახტაძის დაანონსებულ თუ დაწყებულ ინიციატივებთან დაკავშირებით რამდენიმე კომენტარი მოვისმინოთ. პრინციპში დასრულებული აი რაღაცა ცვლილებებიდან რაც ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ, რომ აი რაღაცა რეფორმა დაანონსდა და მივიდა ბოლომდე, ფაქტიურად ეს არის 1%-იანი დაბეგვრა. ძალიან ბევრი თემა არ მისულა ბოლომდე. შეიძლება ეს იმის ბრალია, რომ მინისტრს არ ქონდა დიდი დრო იმისთვის, რომ მას ბოლომდე მიიყვანა ეს რეფორმები, მაგალითად აი მე მახსოვს, რომ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ DRG-ს ავტომატურ დაბრუნებაზე და მნიშვნელოვანია თქვა ის რომ ეს რეფორმა ფაქტობრივად დღეს ჯერჯერობით არ განხორციელებულა. ერთადერთი რაც ესე ვთქვათ, რასაც ველოდები და შემიძლია ესე ვთქვათ რჩევად გავახმოვანო არის ის, რომ ნაკლებად ხისტი რიტორიკა გაგრძელდეს ბანკებთან მიმართებაში. იმიტომ რომ ჭარბვალიანობა გასაგებია, მაგრამ რაღაც ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ჭარბვალიანობას ვებრძვით შედეგს, როგორც შედეგს და არა როგორც მიზეზს, იმიტომ რომ მიზეზი არის ეკონომიკური სიდუხჭირე. ესე ვთქვათ, ჩემი აზრით, ჩემი გამოცდილების გათვალისწინებით, ბანკების მიმართ ესეთ შეტევა და ის რეფორმები, რაც ვთქვათ, აქამდე გატარდა და კიდევ აპირებენ ბანკების მიმართ გატარებას, ჭარბვალიანობას მოხსნის, მაგრამ შეიძლება ფულის უკმარისობა გააჩინოს და ეს კიდევ უფრო საბოლოო ჯამში უარყოფითად აისახოს ზუსტად იმ სეგმენტზე, რომლისთვისაც ეს კეთდება. მისი ერთგვარი დაანონსებული რეფორმები ეს იყო პოპულიზმის ზეიმი. პოპულარული თემა, ტრადიციული საბანკო სექტორი და მძიმე ტვირთად ქცეული კრედიტები და საბანკო რეგულაციები, რომელიც საზოგადოების ნაწილზე, როგორც ჩანს, დადებითად მოქმედებს. გარდა ამისა, ეს ლომბარდები, კაზინოები და ასე შემდეგ. ანუ აი ამ თემებზე манипулირებით ის ცდილობდა რეიტინგის ამაღლებას, ჩემი აზრით. კვირიკაშვილი კი ჯობდა ღარიბაშვილს და ხშირად ამბობდნენ ამაზე, მაგრამ ღარიბაშვილი აჯობებს ბახტაძეს. რაც შეეხება ფინანსთა მინისტრის მიერ წამოწეულ კიდევ ერთ თემას, ჭარბვალიანობას, ამაზე TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის ვახტანგ ფუცხრიგეთის პოზიცია ასეთია. ჭარბვალიანობას ძირითადად მიკროსაფინანსო კომპანიები იწვევენ. ბანკირმა ფინანსთა მინისტრის სხვა განცხადებებთან დაკავშირებით აღნიშნა, რომ ჭარბვალიანობის გამო რეფორმების ნაწილი სწრაფად არის გასატარებელი. მისგან განსხვავებული პოზიცია რიკო კრედიტის ხელმძღვანელმა დააფიქსირა. ლაშა ნიკოლაიშვილი აღნიშნავს, რომ არ ეთანხმება TBC ბანკის გენერალური დირექტორის განცხადებას. ჭარბვალიანობის მიზეზი, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებით არის გამოწვეული.
თუ შეადარებთ იგივე თქვათ საკრედიტო პორტფელის ხარისხს, შესაბამისად რა ტიპის სესხებს იძლევიან ბანკები ამ შემთხვევაში ძირითადად ეს არის ბიზნეს სესხების დაფინანსება, მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსება. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ აი ჭარბვალიანობა გამოწვეული არის ძირითადად მიკროსაფინანსო კომპანიების დაფინანსებით და ის ბოლო ინიციატივები, რაც არის ბოლო 18 წლის განმავლობაში, როდესაც რეგულაციაში მოექცა მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, საბროსტო განაკვეთების ჯერ 12 თვის წინ 100%-ამდე განაკვეთების შემცირებით და დღეს ეს ახალი ინიციატივა ბატონი ბახტაძის მიერ 50% განაკვეთის შემცირებით არის სწორი ინიციატივა. დღესდღეობით საქართველოში 100-მდე მიკროსაფინანსო ორგანიზაცია მოქმედებს, რომელსაც არანაირი სტანდარტები არ აქვს სესხებთან გაცემის მიმართებაში. მე მთავარ პრობლემად მიმაჩნია ონლაინ სესხები და ზუსტად ამ პრობლემის შესახებ მე ვსაუბრობდი მრავალი წელი და დღესდღეობით მიკროსაფინანსოების მეშვეობით არიან დღესდღეობით ეს ონლაინ სესხები წარმოადგენელი, მაგრამ მათი დრო უკვე რჩება და მე ძალიან მოხარული ვარ, იმიტომ რომ შემოდის 50%-იანი ზღვარი და ეს უბედურება ჩვენი ქვეყნიდან გავა ალბათ ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში. ახალი სასწავლო წლიდან თბილისში 11 ახალი საბავშვო ბაღი გაიხსნება, რომელიც ჯამში 3000-ით მეტი ბავშვის მიღებას შეძლებს. თბილისის ბაღების მართვის სააგენტოში განმარტავენ, რომ 11 სააღმზრდელო დაწესებულებიდან 2 ადმინისტრაციულად მოქმედ ბაღებს შეუერთდება, 9 კი ახალ ბაღად დარეგისტრირდება. რაც შეეხება საომავლო გეგმებს, BMG-თან თბილისის ბაღების მართვის სააგენტოში განმარტავენ, რომ ახალი ბაღების მშენებლობა უკვე მომდევნო წლებშიც უნდა გაგრძელდეს, პარალელურად კი ავარიული ბაღების დემონტაჟი განხორციელდეს. თბილისში ამ დროისათვის 171 ბაღი ფუნქციონირებს, საიდანაც ამ დროის მდგომარეობით 61500 ბავშვი სწავლობს. მსოფლიო ჩემპიონატი ნელ-ნელა აქტიურ ფაზაში შედის და ფეხბურთის მოყვარულებიც აქტიურად ეძებენ საინტერესო ადგილებს საკუთარი გუნდის საგულშემატკივროდ და რა თქმა უნდა ლუდის დასაგემოვნებლად. 16 ივნისიდან სწორედ ასეთი ადგილი გახდა რამადან თბილისი, სადაც შავი ლომის ჰაბი გაიხსნა. რა განსხვავებული თვისებები აქვს ახალ პროდუქტს და რატომ უნდა ესტუმროთ ყაზბეგის გამზირს. 15 ნომერში ამას ლევან თაღიაშვილი მოგიყვებათ. 15 ივნისიდან რამადა ენკორ თბილისში პირველი ქართული კრაფტ ლუდის ბრენდის შავი ლომის პრეზენტაცია შედგა. რესტორანი შავი ლომის ჰაბი ბრენდის ერთგვარი ფლაგმანი გახდება, სადაც სტუმრებს საშუალება ექნებათ ექსკლუზიურად დააგემოვნონ შავი ლომის 4-ვე ქვეკატეგორიის პრემიალური ჩამოსასხმელი კრაფტ ლუდი და ასევე ამ ბრენდის ყველა სახეობის ბოთლის ლუდი. კრაფტ ლუდი შავი ლომი არის პირველი კრაფტ ლუდი მწარმოებელი კომპანია საქართველოში და ჩვენ ამით ძალიან ვამაყობთ და შესაბამისად ეს ადგილი დღესაც ივენთი გვაქვს და ასე შემდეგ ეს გაახსნეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია ბრენდისთვის, რადგანაც ეს არის ის პირველი სივრცე ასევე სადაც ადამიანს შეუძლია მობრძანდეს დააგემოვნოს ადგილზე სპეციალურად სპეციალ შეფოვარისგან შექმნილი კრაფტ ლუდის ყველა სახეობა. სასტუმრო რამადა ენკორში მიწვეული სტუმრებისთვის სხვადასხვა სახის ლუდის დეგუსტაცია მოეწყო და ვიქტორინაც გათამაშდა, რადგან მსოფლიო ჩემპიონატი და ლუდი ცხელ ზაფხულთან ერთად ნამდვილად ერთმანეთის განუყოფელი ნაწილია. ზოგადად მე ლუდი ძალიან მიყვარს და ბოლო პრინციპი 2-3 წელია ძირითადად ვსვავ ქართულ კრაფტებს. ამათ შორის ყველაზე აქტიურად შავი ლომს, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. ის ლუდები, რასაც შავი ლომი ხარშავს და მე მგონია რომ ძალიან წინ წავიდა საქართველოს ლუდის საქმეში, ასე ვთქვათ. და მე ძალიან გამიხარდა რომ ეგეთ რაღაც გაიხსნა, იმიტომ რომ აქამდე ძირითადად ბოთლის შავი ლომი იყო. შავი ლომის კრაფტ ლუდი რევოლუციური პროდუქტია ლუდის სფეროში. მისი ხარშვის პროცესი დამოკიდებულია ტექნოლოგიის იმპროვიზაციაზე, ექსპერიმენტებსა და გამოცდილებაზე. კრაფტ ლუდს განსხვავებული გემო, სტრუქტურა და არომატი აქვს. არ უკეთდება მავნე, დანამატები და პასტერიზაცია. გემოების საერთო დახასიათება კი შეიძლება იყოს ტკბილი, მწარე, მჟავე, ხილის, შემწვარი, მოხალული, შოკოლადის და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ რამადა ენკორ თბილისი და შავი ლომი მიღწეულზე არ ჩერდება და სამომავლო გეგმებისთვის ემზადება. საერთაშორისო სასტუმროში საერთაშორისო სტუმრები დადიან და ძალიან გვინდა რაიმე ქართული ის რაც აქ კეთდება, მათთვის საინტერესო ყოფილიყო და გაესინჯათ. როდესაც ესეთი არაჩვეულებრივი უნიკალური ბრენდი არსებობს, როგორც არის შავი ლომის კრაფტ ლუდის ბრენდი, ჩავთვალეთ საჭიროდ რომ ზუსტად ეს გაგვეცნო
გაიგრძნოს ჩვენი სტუმრებისთვის. გარდა იმისა, რომ თავისთავად ლუდი არის არაპასტერიზებული, ლუდი არის ცოცხალი, მრავალგემოებიანი და არჩევანი ძალიან მაღალია, ჩვენ შევეცადეთ საერთაშორისო სასტუმრო სტანდარტებით დაგვემზადებინა სწორედ ის საკვები, რომელიც ამ ლუდს უხდება. ნებისმიერ მსურველს დღეიდან საშუალება აქვს ყაზბეგის გამზირის 15 ნომერში დააგემონოს პირველი ქართული კრაფტ-ლუდი და მსოფლიო ჩემპიონატზე თავის საყვარელ გუნდს უგულშემატკივროს. საქმიან თემას უბრუნდებით კიდევ უფრო მეტად, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ფეხბურთის მოყვარულებისათვის არანაკლებ საინტერესო და საქმიანი თემატიკა იყო ახლა ეთერში. TBC კაპიტალმა პარასკევს ობლიგაციების ბაზრის შესახებ მომზადებული კვლევის პრეზენტაცია გამართა. ანალიტიკას ეთერში კვლევის და მოგვიანებით პანელური დისკუსიის შესახებ თემა ძალიან საინტერესო და ვრცლად გაიშალა. ორშაბათს დილიდან კი მთავარ აქცენტებზე საქმიან დილაში უკვე სალმა მეცხვარიშვილის სიუჟეტით გამოვახმაურებით. საქართველოში ობლიგაციების ბაზარი სწრაფად ვითარდება, თუმცა არასაკმარისად. ასეთია TBC კაპიტალის კვლევის შედეგი, რომელმაც ქვეყანაში ობლიგაციების ბაზრის მიღწევები და გამოწვევები შეისწავლა. მიუხედავად სწრაფი ზრდისა 2017 წელს საჯაროდ განთავსებული კორპორაციული ობლიგაციების ჯამურმა რაოდენობამ 222 მილიონი შეადგინა, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 0.6%-ია და რაც კომპანიის შეფასებით დაბალი მაჩვენებელია. ჩვენი გათვლებით სადაც 150 მილიონით გაიზრდება 2018 წელს ეს ბაზარი, მაგრამ ჩვენი ვარაუდი არის, რომ უახლოეს რამოდენიმე წელიწადში ბაზრის გაფუძმაგების პოტენციალი არსებობს. ამაში ცალსახად ბევრი ფაქტორი არის მნიშვნელოვანი, რომ ხელი შეუწყოს. ყველაზე ხაზგასმელი არის საპენსიო ფონდის ჩამოყალიბება. TBC ჯგუფი საპენსიო რეფორმას კორპორაციული ბაზრის ზრდის ლოკომოტივად მიიჩნევს. ობლიგაციების ბაზრის განვითარების ხელის შემშლელ ფაქტორებად კი კვლევაში ინსტიტუციური ინვესტორების სიმწირე და თავად კომპანიები დასახელდნენ, რომლებიც ობლიგაციების გამოშვებისთვის მზად არ არიან. მთავარი პრობლემა არის დიდი ინსტიტუციური კომპანიების არარსებობა საქართველოში, რომლებიც მოახდენენ მოსახლეობიდან აკუმულირებას, ჭარბი დაგროვებული ლარის სახსრების, რომელიც განთავსდება უკვე ადგილობრივი კომპანიების მიერ გამოშვებულ ობლიგაციებში. სამწუხაროდ დღესდღეობით ეგეთი დიდი ინსტიტუციური ინვესტორი არ არსებობს საქართველოში, თუმცა საპენსიო ფონდი იქნება პირველი დიდი ინსტიტუციური ინვესტორი, რომელიც მოახდენს ამ სახსრების აკუმულირებას. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ობლიგაციების ბაზარი დიდი არ არის, რამდენიმე კომპანია ამ მიმართულებით უკვე აქტიურია ან გააქტიურებას გეგმავს. ბიზნესის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ობლიგაციების გამოშვებით ისინი დაფინანსების წყაროების დივერსიფიცირებას ახდენენ. საქართველოში არის სინამდვილეში საკმაო რაოდენობა კომპანიების, რომლებიც ნელ-ნელა მივიდნენ იქამდე, რომ ობლიგაციების გამოშვება მათთვის ასე ვთქვათ კარგია. კანონმდებლობად შესაბამისი არის, ეხლა უკვე მთავარი არის, რომ ინვესტორებმა დაიჯერონ ის, რომ ის მომგებიანობა, რომელიც დეკლარირებული ხდება კომპანიების მიერ ობლიგაციების საშუალებით, მართლაც რეალურია და ეს კომპანიები რომ სანდოები არის. ესეთი კომპანია, როგორც ნოვა არის და აქვს საკმაოდ დიდი საბანკო ვალდებულებები, აქვს საკმაოდ დიდი კაპიტალური დანახარჯები, მისთვის ეს აუცილებლად მნიშვნელოვანი და საჭირო ფაქტორია, რომ ნელ-ნელა მიიღოს ობლიგაციების გაყიდვების ასევე როგორც რეიტინგი, ასევე ლიცენზია ეროვნული ბანკიდან, რადგან ეს წარმოადგენს საკმაოდ შეღავათიან და იაფიან ფულს. ობლიგაციების ბაზრის განვითარების შემაფერხებელი მიზეზების სია გრძელია, თუმცა ძირითად გამოწვევებს შორის სახელდება სამართლებრივი პრობლემები და გაუმართავი საკანონმდებლო ჩარჩო. განვითარებას აფერხებს არასაკმარისი ინფრასტრუქტურაც და ამ პროცესში ერთ-ერთი მთავარი აქტორის საფონდო ბირჟის გაუმართავობა, რომელზეც დღეს სულ რამდენიმე კომპანია ვაჭრობს. თანამედროვე ბიზნეს ამბების შემდეგ იმილ ავდალიანის რუბრიკის დროა საქმიან დილაში. დღეს ფუნიკული ორის ამბებს მოვისმენთ. დღესაც ერთ-ერთი გამორჩეული რეკრეაციული და გასართობი ადგილი თბილისელებისა თუ სტუმრებისათვის საკუთარ ისტორიას ჯერ კიდევ 1900 წლიდან ითვლის. ბიზნეს ისტორიები საქმიან დილის ეთერში. დილამშვიდობის დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ 1906 წელს გახსნილ ერთ-ერთ მთავარ ღირსშესანიშნაობაზე, თბილისის ფუნიკლიორზე.
თაწმინდის მთაზე არსებული პარკის და ფუნიკლორის ისტორია აწ უკვე 100 წელიწადზე მეც ითვლის. ფუნიკლორის პროექტი დაარსდა, შეიქმნა 1900 წელს და მისი მშენებლობა დაიკისრა ბელგიურ ანონიმურ კომპანიას, რომელსაც დაიკისრა 500 მეტრის სიგრძის ფუნიკლორის შენება. თანამედროვე ფუნიკლორს გააჩნია 2 სადგური. თავდაპირველადაც, 1903 წლის პროექტის მიხედვით, აღნიშნულ გეგმას უნდა ქონოდა 2 სადგური და პირველი სადგური, რომელიც ქვემოთ თაწმინდის დასაწყისში მდებარეობს 460 მეტრის სიგრძეზე ზღვის დონიდან. ჩვენ ვიცით, რომ ფუნიკლორის ორივე სადგური განსხვავებული დიზაინის იყო. და პირველი, ქვედა სადგური წარმოადგენდა ნეომავრიტანულ სტილს, ხოლო ზედა სადგური, რომელსაც თქვენ ხედავთ კადრში, ამ სახით შეიქმნა 1938 წელს და მათი არქიტექტორები იყვნენ ქურდიანი და ვოლობოევი. ფუნიკლორის ზედა სადგურის განახლებასთან ერთად აღნიშნულ სივრცეზე მოეწყო დასასვენებელი ადგილი, რომელსაც თავდაპირველად დაერქვა იოსებ სტალინის სახელობის პარკი. საინტერესოა ფუნიკლორის ქვედა სადგური, რომელთან ახლოსაც მდებარეობს თანამედროვე მამა დავითის ტაძარი. საინტერესოა ამ ტაძრის ისტორიაც, რადგან ჩვენ ვიცით, რომ პირველი ტაძარი ამ ადგილას აშენდა მე-9 საუკუნეში, მოხდა მისი განახლება მე-16 საუკუნეში და მოგვიანო პერიოდებშიც და ვიცით, რომ ის პანთეონი, რომელიც დაარსდა მამა დავითის ტაძართან ახლოს, შეიქმნა 1929 წელს ოფიციალურად, როდესაც შეუსრულდა 100 წელი გრიბოიდოვის გარდაცვალებას, ეს იყო რუსი ელჩი, რომელიც მოკლული იქნა სპარსეთში, რომლის მეუღლეც იყო ეკატერინე ჭავჭავაძე. ჩვეულებრივობის დრო რომ ახლოვდება და ზაფხულის სეზონისათვის დამახასიათებელი ჯანმრთელობის პრობლემების თანთან კიდევ უფრო მეტი ყურადღება რომ გვჭირდება, ეს ფაქტია. ზღვაზე დამსვენებლები თუ მთაში დროის გატარების მსურველები წინასწარ მომზადებულები და ინფორმირებულები რომ იყოთ საქმიანი დილაში, დროს მცირე მიმოხილვას დაუთმობთ ამ ნაწილში. გსტუმრობენ ლალი ბრეგვაძე, ავერსი ფარმას რეკლამის და პიარის დეპარტამენტის უფროსი და ქეთი მელაძე, ავერსი ფარმას მარკეტინგის დირექტორი. მაგრამ სანამ ამ ნაწილზე გადავალთ, არწმუნებთ, ჩვენი მაყურებლებსაც კიდევ უფრო საინტერესო ის არის დასასვენებლად სანამ წავლენ, იქნებდა შემთხვევით სხვა შესაძლებლობებიც გამოიყენონ ეს ავერსის გათამაშება, რომელიც სულ რამდენიმე დღეში უკვე გამარჯვებულებს დაასახელებს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით. რა მოუმზადეთ თქვენს მომხმარებლებს? მივესალმებით თქვენს მაყურებელს და ნამდვილად სანამ გადავიდოდეთ ჩემს ნაწილზე, არაჩვეულებრივი გადაცემა გაქვთ და დაარსების დღიდან საკმაოდ აქტიურად ვარ თქვენს გადაცემაში ჩართული და ნამდვილად ძალიან საინტერესო და საჭირო თემებს აშუქებთ ყოველთვის. რაც შეეხება რას ვუმზადებთ ჩვენს ამ ზაფხულს, მოგეხსენებათ ავერსის ერთგული მომხმარებლებისთვის შეიქმნა მტრედი ბარათი, ეს 2009 წლიდან ფუნქციონირებს და რას ნიშნავს ეს მტრედი ბარათი? ანუ მომხმარებელი რომელიც შევა ჩვენ საფთიაქო ქსელში უნდა იქონიოს თან მტრედი ბარათი და გაატაროს თავისი შეძენილი პროდუქტი, იქ უგროვდება ქულები და ამ დაგროვილი ქულების შემდეგ ხდება ყველას ეძლევა გათამაშების ბილეთი და შემდეგ ერთვებიან გათამაშებაში. თავდაპირველად სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ქონდა წელიწადში ერთხელ აღნიშნული გათამაშება, მაგრამ მომხმარებლების ინტერესიდან და სურვილებიდან გამომდინარე, ნამდვილად ეხლა გადავედით უკვე წელიწადში ორჯერ მტრედი ბარათის გათამაშებაზე და ეხლა სწორედ 20 ივლისს გაიმართება რიგით მე-11 გათამაშება და რას ვუმზადებთ? ნამდვილად კარგად აღნიშნე, ზაფხული ისეთი აქტიური დასვენების პერიოდია და ნამდვილად ყველა სჭირდება თანხა დამატებითი, რომ უფრო კარგად დაისვენონ. სხვათა შორის თავდაპირველად ჩვენ გვქონდა რაღაც გარკვეული პროდუქტები, იგივე ვათამაშებით ბინა, მანქანას და სხვადასხვა ინვენტარს, მაგრამ მომხმარებლების სურვილებიდან გამომდინარე ჩვენ გამოვიკვლიეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ერთგული მომხმარებლები რა ერჩივნათ მათ და ყველას ერთსულოვნად ერჩივნათ თანხა. და თვითონ განკარგონ ეს თანხა, იყიდიან, თქვათ, ბინას, იყიდიან მანქანას, იყიდიან ტექნიკას თუ რა. ასე რომ ჩვენ ამ გათამაშებაზე უკვე წლებია. ამას არ უჩივიან. ხო.
ვათამაშებთ 5-ჯერ 10000 ლარს, 25000 ლარს და მთავარ პრიზ 50000 ლარს. ასე რომ მინდა მოვუწოდო ჩვენს ერთგულ მომხმარებელს და ლოიალურ მომხმარებელს, რომ იაქტიურონ და აგროვონ ქულები, მიიღონ შემდეგ ეს მტრედი ბარათის გათამაშების ბილეთები და 20 ივლისს ჩაერთონ ამ გათამაშებაში და იქნება იყვნენ ისინიც და 21 ივლისიდან ყველა პრობლემა მოგეხსენებათ დასვენებასთან დაკავშირებით. მათ შორის დასვენებასთან დაკავშირებით. ცუდ მოცულობა არ არის აფხოლის დასვენებასთან. 21 ივლისს რო კიდე მუშაობთ. ეგ ვიწყებ ივლისის პერიოდში უკვე ვიწყებ ხოლმე გიჟეზავდი. თანახევრით ადრე დასკალა. ასევე მინდა თუ შეიძლება დავძინო მტრედი ბარათის უპირატესობასთან დაკავშირებით ის, რომ გარდა იმისა, რომ მომხმარებელი ერთვება ამ გათამაშებაში, მტრედი ბარათის გატარების შემთხვევაში იღებს საკმაოდ სერიოზულ ფასდაკლებას. ჩვენ მოგეხსენებათ უკვე წლებია, ვამბობთ, მოუწოდებთ ჩვენს მომხმარებელს, რომ დამატებით სამშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს გვაქვს ფასდაკლება საკმაოდ სერიოზული 25%-მდე ფასდაკლება და აუცილებლად მომხმარებელს უნდა გქონდეს თან ეს მტრედი ბარათი, რომ გაატაროს და მიიღოს 25%-იანი ფასდაკლება. გარდა ამ ფასდაკლების დღეებისა, ჩვენ ნებისმიერ დღეს, კვირის ნებისმიერ დღეს, როდესაც გაატარებს მომხმარებელი ამ მტრედი ბარათს, ეძლევა კიდე ფასდაკლება როგორც მედიკამენტებზე, ასევე არამედიკამენტებზე. ასე რომ ძალიან ბევრი უპირატესობა აქვს. იღებს პროდუქტს ფასდაკლებით და ასევე ერთვება გათამაშებაში. თუმცა არ აღნიშნავს მე რეალურად ის საზაფხულო პერიოდი და დასვენების პერიოდი არა მხოლოდ იმ პოტენციურად მოგებადი თანხით, ზაფხულისათვის ყველას გვჭირდება გარკვეული მომზადება, მით უმეტეს თუ დასასვენებლად გავდივართ ქალაქიდან, ან მით უმეტეს თუ ქვეყნის ფარგლებს ტოვებთ და ამისთვისაც გუშინ რო ვათვალიერებთ თქვენს Facebook გვერდს და ინფორმაციას, აღმოჩნდა რომ კონკრეტული გათვლები გაქვთ გაკეთებული იმაზე, რა შეიძლება მომხმარებელს დაინტერესოს, რა მიმართულებით გადაწყვეტეთ, რის მიხედვით აარჩიეთ რეალურად პროდუქტებზე გარკვეული თქვა სიახლეების, ფასდაკლებების და ასე შემდეგ შეთავაზება და რა გამოვიდა ჯამში, რა შედეგები მიიღეთ ამ ზაფხულისათვის, რა არის მომხმარებლისთვის ავერსისგან გამოკვლეული და შემდეგ უკვე შეთავაზებული. კეთილი, ხوار დავიწყოთ ჩვენ საუბარი. კი ბატონო, დავიწყოთ. იმიტომ რომ ეს ფორმატთან ვიცი რომ კიდე ბევრს გაგვანები რომ სამზაფხულშიც და მომავალშიც. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა საქმიანი სტუდიაში. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას მოგიხდით სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მშვიდობიან დილას და წარმატებულ დღეს გულისხმობთ. მართალი ბრძანეთ, ჩვენ ძალიან ვაქტიურობთ ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც მრავალი აქცია თუ ფასდაკლებები გვაქვს განთავსებული. მოგეხსენებათ, ივნისი არის ბავშვთა დღე, ასე ვთქვათ, 1 ივნისი იყო, ამიტომ მთელი ივნისის განმავლობაში ჩვენ დედებს ვთავაზობთ სხვადასხვა ფასდაკლებებს. მრავალ ისეთ პროდუქციაზე, რომელიც მათი ბავშვებისთვის ძალიან სასარგებლოა, ხო? გარდა ამისა, თქვენ ახსენეთ საზაფხულო ფასდაკლებები, როდესაც დედები შვილებთან ერთად გადიან ქალაქგარეთ, ან ოჯახები გადიან, ამიტომ ჩვენ საზაფხულოდ სხვადასხვა პაკეტში ვთავაზებთ ჩვენს მომხმარებელს, მაგალითად შარშანაც ვქონდა ჩვენ ესეთი აქციები, როდესაც საოჯახო აფთიაქი გავაკეთეთ და იმაზე ვქონდა კონკრეტულად დიდი ფასდაკლება, ანუ კონკრეტული ერთ მედიკამენტზე კი არა, მთლიან პაკეტზე, რაც ადამიანს სჭირდება სამოგზაუროდ, მასზე ჩვენ გავაკეთეთ ესეთი. ანუ ეს საოჯახო აფთიაქი არის ერთგვარი პაკეტი, ხო? ერთგვარი პაკეტი, ანუ წელსაც ვაპირებთ ასეთ რაღაცას და ამის შესახებ აუცილებლად დავაანონსებთ ჩვენს Facebook-ზე. ზაფხულის პერიოდში იქნება კეთი? დიახ. მინდა გადავინაცვლო ისე საბავშვო ნაწილზე, რის მიხედვით არჩევთ პროდუქტებს, ყველაზე მოთხოვნადი რაც არის, ყველაზე ვთქვათ აქტიურად საჭირო რაც არის ამ პერიოდისგან, თუ აი რა კრიტერიუმებით ხდება ხოლმე კონკრეტულ ვთქვათ მიმართულებაზე გარკვეული აქციების გამოცხადება. რა თქმა უნდა, ჩვენ სწავლობთ ჩვენი მომხმარებლების საჭიროებებს, მათ პრეფერენციებს და აუცილებლად ამის მიხედვით ვარჩევთ ჩვენ იმ პროდუქტებს, რომლებზეც ფასდაკლებებს ვაცხადებთ, ხო? ეს ახლა მედიკამენტსაც თუ საკვებ პროდუქტებს? კი ბატონო, გეტყვით აუცილებლად მედიკამენტებსაც ეხება ეს და ეხება მოვლის საშუალებებსაც. აი მედიკამენტებზე დავწენ მე, ჩვენ გვაქვს ხოლმე ასე ვთქვათ სეზონური ფასდაკლებები. იცით რომ ნებისმიერ დაავადებას მეტნაკლებად სეზონურობა ახასიათებს, მაგალითად გაზაფხულზე გქონდა ჩვენ ალერგიის საწინააღმდეგო საშუალებებზე დიდი ფასდაკლება გამოცხადებული, რადგან გაზაფხულზე ალერგია, ასე ვთქვათ, მეტად პრობლემატურია. ახლა ამ წუთას უკვე ვენების პრობლემებია წინ წამოწეული, ამიტომ ვენების
სამკურნალო საშუალებებზე ჩვენ გვაქვს დიდი ყოველდღიური ფასდაკლება, ამიტომ ჩვენს მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს საკმაოდ შეღავათიან ფაში ვენების პრობლემების სამკურნალო საშუალებები და არ დაელოდოს ფასდაკლების დღეს. თუ სწორად გაგიგეთ, ანუ აქ არ არის საუბარი თქვენგან მხოლოდ მონიტორინგზე, ქცევასთან დაკავშირებით მომხმარებლის, არამედ თქვენ სხვა ტიპის მონიტორინგსაც აკვირდებით. გულისხმობ შეიძლება ეს იყოს ეპიდემიური აფეთქებები, ანუ წამოსული დაავადებები, ყველა ჩამქრალობას უსურვებ. იმიტომ რომ არ ამგონია რომ მარტო Facebook-ით გაგეგოთ იგივე ვენების და ანუ ეს არის მონიტორინგის მთელი სისტემა არის, ეგრე გამოდის ავერსი ფორმაში ასე. რა თქმა უნდა, მაგალითად ზაფხულში უკვე კუჭნაწლავის პრობლემები იწევს წინ და ზემოდან ამისთვის კი, რა თქმა უნდა ესეა. ზამთარში ქონდა გაციების სერიაზე დიდი ფასდაკლება, ამიტომ ჩვენ მუდმივად მზრუნავთ მომხმარებელზე, რომ მათ შეღავათიან ფაში შეიძინონ ის მედიკამენტები, რომელიც სეზონურობიდან გამომდინარე მეტნაკლებად პრობლემატულია. თქვენ რა ბრძანეთ, ანუ ეს ფარავს, თქვათ იგივე წრედი ბარათიდან გამომდინარე და ეს აქტივობები, ანუ არის თანხვედრაში სეზონურთან და იმ ასე ვთქვათ შესაძლო დაავადებებთან, რომელიც სეზონურად თუ ისე მოდის. რა თქმა უნდა, წრედი ბარათთან არის ყველაფერი დაკავშირებული. ჩვენ ქეთიმ როგორც აღნიშნა, მომხმარებლის ქცევას ვითვალისწინებთ. იგივე ბავშვთა პროდუქტებზე ახსენეთ, მომხმარებელი რასაც უფრო მეტად იძენს, რაც უფრო სჭირდება, ბავშვთა კვება იქნება ეს მოვლის საშუალებები, სწორედ საკმაოდ ცნობილ ბრენდებზე უბრალოდ აღარ ჩამოვთვლი. თითქმის ყველა ცნობილ ბავშვთა მოვლის საშუალებებზე გვაქვს ფასდაკლება და მოგეხსენებათ ივნისის თვე არის ბავშვთა თვე და მთელი ივნისის განმავლობაში გვაქვს საკმაოდ ბევრ ბავშვთა მოვლის საშუალებებზე კვება იქნება ეს თუ ნებისმიერი პროდუქტი საკმაოდ სერიოზული ფასდაკლება, რომელიც შემდეგ თვეებშიც გრძელდება და ეს რა თქმა უნდა დაკავშირებულია მწრედი ბარათთან. დამატებით ატარებს, მიუხედავად იღებს ის ფასდაკლებით ამ პროდუქტებს და დამატებით გატარების შემთხვევაში იღებს ის თქვათ გათამაშების ბილეთს და დამატებით ერთვება ამ გათამაშებაში ორმაგი სარგებელი აქვს ასე ვთქვათ მტრედი ბარათის მომხმარებელს. რეზუმირებისკენ რო წავიდეთ, კითხვა ორთავესთან არის. ნიშნავს თუ არა ეს რომ კიდევ საჭიროება კი არა რეალურად თქვენი გეგმიდან გამომდინარე იქნება ეს მარკეტინგული მიმართულება თუ PR-ის და კომუნიკაციების რეალურად ამ ზაფხულში მომხმარებელს გაცილებით მეტი ეცოდინება და მათ შორის მეტი ანუ კიდე ხშირად მოხვალ? გამოცდილებლად დიდი სიამოვნებით. დიდი სიამოვნებით და ყოველთვის ვცდილობთ რომ ჩვენს მომხმარებელს შევთავაზოთ ის რომელიც მათ ჭირდება და არა რა თქმა უნდა გიორგი თქვენ ახსენეთ რომ იკვლევთ თქვათ ყველაფერს. ვეწარმომიგენია რომ Facebook-ზე 15-მა რო დაწეროს თქვენი სამსახურები ეს რო გახდეთ საერთოდ ყველაფერს ვითვალისწინებთ იგივე მომხმარებლის ქცევას, ინტერესებს და სეზონურობას, რომელიც და იგივე ხდება სამწუხაროდ ხანდახან ეპიდემიოლოგიური აფეთქება და სწორედ საჭიროებიდან გამომდინარე ჩვენ ვერთვებით უმალვე ამ ყველაფერში, ასე რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ვართ ორიენტირებული მომხმარებლების ინტერესებზე. სოციალური ქსელი, კეთი ბოლო კითხვა. არის თუ არა საკმაოდ აქტიური საიმისოთ, რომ თქვენ გარკვეული ინდიკაცია, როგორც მარკეტოლოგმა გააკეთოთ იმ საჭიროებების, რაც ავერსი ფარმას საკმაოდ დიდ კლიენტურას აქვს. კი, რა თქმა უნდა, დღესდღეობით სოციალური ქსელი საკმაოდ წინა პლანზეა წამოსული, მომხმარებელი ძალიან აქტიურია, ამიტომ ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მომხმარებელს პასუხი გავცეთ სოციალურ ქსელში დასმულ კითხვებზე და ამ სოციალურ ქსელშია გამართული საუბრებიდან გამომდინარე, ჩვენ რასაც ყოველდღურად ყურადღებას ვუთმობთ, აქედან გამომდინარე, ჩვენც შემდგომ გეგმავთ ჩვენ შემდგომ ქმედებებს. ლალი ბრეგვაძე, რაიმე ხوارა მოჩა? კი ბატონო. ერთი საკითხი მინდა კიდევ ასე ვთქვათ დავაანონსო. იტალიური ივნისი, მინდა ამის შესახებ ორი სიტყვით ვთქვა. ეს არის იტალიური ივნისი, დიახ, ეს არის იტალიის საელჩოს მიერ ორგანიზებული, ასე ვთქვათ, იტალიური ივნისი პროექტი, რომელიც ემსახურება იტალიაში ნაწარმოები პროდუქციის პოპულარიზაციას საქართველოში. ეს 2 ივნისთან, ანუ იტალიის ეროვნულ დღესთან დაკავშირებით წარიმართა და ავერსით ძალიან დიდი სიხარულით შეხვდა და ჩაერთო აღნიშნულ პროექტში. ანუ ჩვენც ჩავერთეთ, რას ნიშნავს? ანუ ჩვენ გვაქვს საყვარელი დეკორატიული კოსმეტიკა იტალიური, ეს არის მესაუტა მილანო, რომელზეც გამოვაცხადეთ 20%-იანი ფასდაკლება და მთელი ივნისის განმავლობაში ავერსის მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს აღნიშნული ბრენდი 20%-იანი ფასდაკლებით. ამ ყავს კიდე გაქვთ რაღაცა.
არა, უბრალოდ იმასაც დავამატებ, რომ ეს პროექტი როგორც ვიცი, შემდეგ წელსაც იქნება და ჩვენს მომხმარებელს პირდებით, რომ არა მარტო ამ ბრენდით, არამედ სხვა ახალი მრავალი იტალიური ბრენდით შევხვდებით. მან ყავს სუპერ ჰიპერაქტიული ელჩი ბარტოლის სახით, რომელიც დაყვარება საქმიანი დილა და არ ჩვენ უჩივით მასთან ურთიერთობას, მოგვენატრა ის იმასთან კომუნიკაცია და თქოა რომ ბუკა პეტრიაშვილთან იქნება თუ სხვა ფორმატში ჩვენ მას უმასპინძლობთ. უკვე იმისი შედეგებზე ხო, რაღაცა ამ თვეში არ გამოჩენილა ჯერ და რაღაცა ამბავი იქნება. მადლობა დიდი. მადლობა დიდი სტუმრობისთვის, ლალი ბრეგვაძეს, ავერსი ფარმას რეკლამის და პიარის დეპარტამენტის ხელმძღვანელს და ჩვენთან ერთად იყო კეთი მელაძე, ავერსი ფარმას მარკეტინგის დირექტორი. რეკლამაზე გავიდეთ, სტუმრებს გავაცილებთ და სულ მალე რამდენიმე წუთში გიბრუნდებით უკვე საქართველოს ბანკით უნივერსიტეტის ახალი სამაგისტრო პროგრამით და კიდე ძალიან ბევრი სიახლით. აკაკი ხელაძე სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტმა სამაგისტრო პროგრამის პრეზენტაცია გამართა. უკვე წლევანდელი და განახლებული პრეზენტაციაზე დაინტერესებულ პირებს ჰქონდათ შესაძლებლობა დეტალურად მიეღოთ ინფორმაცია სწავლების მეთოდებზე თუ პირობებზე. თემის დეტალებით ახლა უკვე თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტით განვაგრძობთ ამ ყველაფერს, თუმცა შემდეგ სტუმრებთან ერთად ბევრ საინტერესოს მოვისმენთ მათთვის, ვინც ამ პრეზენტაციაზე არ ყოფილა და დარწმუნებულად კიდევ ბევრი კითხვა ექნება, თუ კი შესაბამისად არ ჰქონდა ინფორმაცია მიღებული. მოკლედ სიუჟეტი ვნახოთ და სტუმრებს უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტმა მაგისტრანტებისთვის ბიზნესის ადმინისტრირების სამაგისტრო პროგრამის პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაციაზე სტუდენტებს საშუალება ჰქონდათ უნივერსიტეტის რექტორისგან დეტალურად მოესმინათ ინფორმაცია პროგრამისა და სწავლების მეთოდების შესახებ. დღეს გვაქვს სამაგისტრო პროგრამის პრეზენტაცია ფინანსებში, სადაც დეტალურად გავაცნობთ ყველა იმ უპირატესობებს, ეს თქვა ძლიერ მხარეს, რაც ჩვენ პროგრამას გააჩნია. კერძოდ ეს არის ორიენტირებულია პროგრამა ხარისხზე, პრაქტიკულ სწავლებაზე და გვაქვს ძალიან კარგი დაფინანსების მოდელი, სადაც 1/13 სტუდენტების ფინანსდებიან. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში სამაგისტრო კურსი 2 წლიანია და ის სრულად სწავლების დასავლურ მოდელს ემყარება. პრაქტიკისა და თეორიის ბალანსი სტუდენტებს საშუალებას აძლევთ დაამყარონ საჭირო პროფესიული კონტაქტები და კარიერაში რეალურ წინსვლას მიაღწიონ. რაც აქვს ამ უნივერსიტეტს ძალიან კარგი არის ის, რომ ლექტორები არიან პრაქტიკოსი ლექტორები, ასე რომ ვთქვათ, მუშაობენ წამყვან კომპანიებში, მნიშვნელოვანი, მაღალი რანგის მენეჯმენტში და აქვს ძალიან კარგი პრაქტიკული ხედვა
იმასთან დაკავშირებით თუ რა არის მნიშვნელოვანი წიგნიდან რომ ისწავლებოდეს. შესაბამისად ამ ლექტორების მიერ შერჩეული სახელმძღვანელოებიც არის, როგორც იცით, ასე რომ ვთქვათ, plug and play. ანუ შეგიძლია პირდაპირ ამოიკითხო და პირდაპირ პრაქტიკაში გადაიტანო და უმეტესობა საგნების ალბათ 100% არის ზუსტად ეგეთი. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, რომელსაც უნივერსიტეტის სტუდენტებს თავაზობს, გადახდის მოქნილი გრაფიკი და სტიპენდიებია. მიღებული სტუდენტებიდან საუკეთესო 10 სრულ სტიპენდიას მიიღებს, შემდეგი საუკეთესო 20 სტუდენტი კი სწავლის საფასურის გადახდას სწავლის დასრულებიდან 1 წელიწადში დაიწყებს და გადასახადი 4 წელზე გადანაწილდება. აღსანიშნავია ისიც, რომ დაფინანსების მოპოვების შესაძლებლობა ყველა ჩარიცხულ სტუდენტს სწავლის განმავლობაშიც ეძლევა. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო, რაკეთობიც დავსვით ყველაფერს გვიპასუხა. ვფიქრობ, რომ მომავალი თაობის ძალიან კარგი იქნება უნივერსიტეტში და მაგისტრატურის გავლა. გარემო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, როდესაც აბარებს სადმე 2 წელი უნდა გახდე ამ გარემოს ნაწილი და ეს გარემო საკმაოდ უმზიდველი იყო და ვფიქრობ, რომ ჩემთვის ძალიან კომფორტული იქნება ამ გარემოში სწავლა. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი 2014 წელს დაარსდა და დღეს არსებული მონაცემებით კურსდამთავრებულთა 83%-მა სწავლების დასრულების შემდეგ კარიერულ წინსვლას მიაღწია. აკაკი ხელაძე, საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის რექტორს და ნანი სიჭინავას ალდაგის HR დეპარტამენტის დირექტორს მასპინძლობ საქმიანი დილის სტუდიაში და გავაგრძელებთ საუბარს იმაზე, რაც პრეზენტაცია იყო. მათთვის ვინც პრეზენტაციაზე არ იყო და ჩვენთვის ვინც პრეზენტაციის შესახებ და დეტალებზე მხოლოდ თათიან გაგვიზიარა ინფორმაცია. თათია ჩაპიჩაძის სიუჟეტი არ იყო ერთადერთი სიახლე საქართველოს ბანკის უნივერსიტეტისგან გასულ კვირაში. ამის მიზეზი არის, რომ ჩვენთან ერთად არის ასევე ალდაგის ტოპ მენეჯერი ანი სიჭინავა, მას სულ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, მანამდე კი ვაგრძელებთ საუბარს, უბრალოდ ვიწყებთ საუბარს აკაკი ხელაძესთან, ვაგრძელებთ სიუჟეტის თემას, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოგესალმებით. ჩაიარა პარასკევმა საღამო. გულისხმობ შეხვედრამ მაგისტრანტებთან ფეხბურთს არ მკითხულობთ. მადლობა. ერთი დეტალი მინდა აღვნიშნო, სიუჟეტის თქვა რომ 2014 წლიდან ვარსებობთ, თუმცა დაფუძნება მოხდა 13 წელს და წელს გვაქვს ესეთი საიუბილეო წელი, პირველი 5 წლის და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ხანგრძლივ ისტორიაში ამ უნივერსიტეტის დიდი ხანი მოგვიწევს ბევრი წარმატების გაზიარება. რაც შეეხება პარასკევს, საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო. ისეთი აქტიური აუდიტორია ყავდა, რომელიც უშუალოდ დაინტერესებული იყო ყველა დეტალით ჩვენი სამაგისტრო პროგრამის. იყო პრაქტიკულად კითხვა საგანთან დაკავშირებით, განმახორციელებელთან, როგორი პრაქტიკული კომპონენტები გვაქვს, ვინ ასწავლის ამას ყველაფერს და ვფიქრობ, რომ იმ აუდიტორიას ამოწურავად მივაწოდეთ ეს ინფორმაცია და აქაც მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა, რომ ჩვენი ვთქვათ ხედვა ყველაფერი არის ხარისხი. იქნება ეს სერვისი, აკადემიური ნაწილი, შერჩევა სტუდენტების, შემდეგ მათი ეს ვთქვათ მოვლა, პატრონობა და განათლების მიწოდება და თუ როგორ ვაკეთებთ ამაზე იყო საკმაოდ ცეცხლი. მოვლა პატრონობაში შემთხვევით ხო არ შედის მათ შორის დასაქმებაც, რაზეც მემორანდუმით გააფორმეთ ერთ-ერთ სამყარო სადაზღვევო კომპანიასთან და ესეც გასულ კვირაში იყო. ამდენს არ იყო BMG-ს კამერები, ბატონ აკაკი მოგვიტევეთ და მხოლოდ მაგისტრატებთან შეხვედრა გადავიღეთ, მაგრამ შევიტყვეთ ასევე საკმაოდ საინტერესო MOU-ს თემა, ურთიერთგაგების მემორანდუმი, რომელიც კომპანია ალდაგს და საქართველოს ბანკის უნივერსიტეტს შორის გაფორმდა. ეს არ არის პირველი MOU. კი, რამოდენიმეა ეს კომპანია უკვე დაახლოებით 10-მდეა და ვაგრძელებთ ჩვენ. და ვიდრე ალდაგის MOU-ს დეტალებზე გადავალთ, რისთვის აკეთებთ და აქამდე გაფორმებული შედეგები ბატონო? ესე იგი, ეს არის კლასიკური დასავლური პრაქტიკა, როდესაც უნივერსიტეტი, ბიზნეს კოლეჯი და ბიზნესი თანამშრომლობს. ესე იგი, კომპანია მოდის უნივერსიტეტში, უნივერსიტეტი მიდის კომპანიაში და რაში გამოიხატება ეს წინასწარ, ესე იგი, გაწერილი არის, რაც შეიძლება მკაფიოთ სტუდენტისთვის, გეგმა თუ როგორ უნდა მოხდეს მისი დასაქმება
წარმატების მიღწევის შემთხვევაში. ანუ პირდაპირ არის ცნობილი, რა სიტყვის კომპანია, რაში მოუწევს მონაწილეობა, იქნება ეს ტესტირება, აკადემიური მოსწრება, რომისთვის ყველა კომპანიის შეთავაზება, ვთქვათ, გამჭირვალედ ხელის გულზე არის დადებული და ყველა მხარის სურვილი შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მე სრულდება დასაქმებით. საინტერესო იქნება ანის მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თვითონ პროდუქტიც კი ეს დასაქმების შემუშავებული იყო დამსაქმებლებთან აქტიური ურთიერთობით და ჩვენ უკვე გვაქვს ამის შედეგები ჩვენი სტუდენტების ბაკალავრების პირველი წელიც კი არა გამთავრებული უკვე დასაქმდნენ კომპანია ალდაკში და ამაზე. სანამ ამ სქემაზე გადავალთ, მე მაინტერესებს უკვე რითი იყო საინტერესო ამ შემთხვევაში საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი თქვენთვის იმ სასწავლო პროგრამით, ლექტორებით, სტუდენტთა იმ უკვე გამოშვებული ვთქვათ ნაწილით, რომელიც არიან კურსდამთავრებულები, თუ რატომ გადაწყვიტეთ ეს პრაქტიკა, რომ ამ შემთხვევაში საქართველოს ბანკის უნივერსიტეტთან ყოფილიყო თქვენი მხრიდან განხორციელებული. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ზოგადად თანამშრომლობთ ყველა წამყვან უნივერსიტეტთან და მათ შორის საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი ერთ-ერთი ის წამყვანი უნივერსიტეტია, რომელთა კურსდამთავრებულები ვფიქრობ, რომ ჩვენი კომპანიის მოთხოვნების, რაც გვაქვს, ასე ვთქვათ, კანდიდატების მიმართ რა მოთხოვნებიც გვაქვს, ამ მოთხოვნებს აკმაყოფილებენ საქართველოს ბანკის კურსდამთავრებულები იმ გეგმით, რაც არის გაწერილი ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ბაკალავრების შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი თანამშრომლობა საქართველოს ბანკის უნივერსიტეტთან გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უკვე შევხვდით მათ სტუდენტებს. ქონდა საინფორმაციო შეხვედრა, მივიყვანეთ პრაქტიკოსები ჩვენი კომპანიიდან, რომლებაც გაუზიარეს ის გამოცდილება, რაც მათ მიიღეს საქართველოს ბანკში, ის ასე ვთქვათ, შესაძლებლობები და პერსპექტივა, რაც მათ შეიძინოს ალდაკში მუშაობის შედეგად და მათგან წამოსული კითხვებით, მათგან წამოსული ინტერესით ჩვენ მივხვდით, რომ ეს სტუდენტები, კონკრეტულად ბაკალავრის სტუდენტები, არიან ის ბავშვები, რომლებიც შეძლებენ, ის სტუდენტები, რომლებიც შეძლებენ ჩვენთან ძალიან დიდი წარმატების მიღწევას და კარიერულ წინსვლას. საინტერესო აღმოჩნდა ეს შეხვედრა და ჩვენ უკვე ორი მათგანი დავასაქმეთ. ისინი უკვე მუშაობენ ალდაკში. უკვე ჩაერთო მოგონა. გამომდინარე იქიდან ჩვენ გვაქვს ამის შესაძლებლობა, რომ მათ შევთავაზოთ მოქნილი გრაფიკი, ანუ თან ისწავლონ და თან იმუშაონ ჩვენთან, ისინი სადაზღვევო აგენტების პოზიციაზე მუშაობენ და ეს არის ის დამწყები პოზიცია, რომელთ მათ საშუალებას აძლევთ გაიზარდონ და ჩვენ ამის პრაქტიკა გვაქვს უკვე ბევრი ასეთი დამწყები პოზიციიდან. არა და დასაქმებისკენ შემავალი კითხვისთვის მინდოდა მეკითხა MOU-ს ფარგლებში შესაძლებლობა, რომელიც ჩაიწერა და ნუ შესაბამისად ვალიდაციას განიცადა ორივე კომპანიის ხელმძღვანელისგან, რომ მესამე-მეოთხე კურსელებს ეძლევათ საშუალება პრაქტიკის გავლისა. რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია თქვენთვის, როგორც ადამიანური რესურსების მართვის სამსახურის ხელმძღვანელისთვის ამ კომპანიის და იმავდროულად თავად სტუდენტებისთვის, რომლებიც დამეთანხმება ბატონი აკაკი როგორც რექტორი, რომ თავარი პრობლემა, რაც აკლიათ სტუდენტებს, არის ის, რომ ისინი რეალურ პრაქტიკას არიან მოკლებულნი თავიანთი სტუდენტობის განმავლობაში. პრაქტიკასთან დაკავშირებით ანი რა ხდება თქვენი მართულებით? ჩვენ ძალიან კარგი პრაქტიკა დაგვიგროვდა, რომ სტაჟიორები აყვავს და ისინი რჩებიან შემდეგ ჩვენთან უკვე ძირითადი შრომით ხელშეკრულებით და ძალიან ბევრი ყავს ესეთი უკვე კომპანიაში. და ბუნებრივია ჩვენც ძალიან გვაინტერესებს მათთან თანამშრომლობა, ისინი განწყობილები არიან ენთუზიაზმით, დაინტერესებულები არიან სწავლით და გამოცდილების მიღებით და ჩვენთვის მათზე დაკვირვება იმ სტაჟირების განმავლობაში საშუალებას იძლევა, რომ თქვათ შევაფასოთ მათი შესაძლებლობები და შემდეგ უკვე გადავიყვანოთ ძირითად პოზიციებზე. შესაბამისად საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის სტუდენტებთანაც ამ მემორანდუმის ფარგლებში ვაპირებთ აქტიურ თანამშრომლობას და მათი სტუდენტების სტაჟირებით აყვანას. მე მინდა ისევ იმ პროგრამაზე გადავერთო, რომელიც სხვა შესაძლებლობას აძლევს სტუდენტებს, რომთან დაკავშირებით პრეზენტაციის ნაწილში პრინციპში ჩვენს თქვით. შარშანაც იყო ბევრი კონკრეტული გაწერილი დღის წესრიგი იგივე დაფინანსების ნაწილში, რაც ასევე სტუდენტებისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და მათი ოჯახის წევრებისათვის. წელს რა კრიტერიუმებით, რის მიხედვით და დაახლოებით რა პროცენტით მოხდება, თქვათ
თანხის დაფარვა ამ შემთხვევაში უნივერსიტეტის მხრიდან? ორი სიტყვით თემის გაგრძელება დასაქმების, ესე იგი ბაკალავრებთან პრიორიტეტი არის დასაქმება, რაც ან იმისაუბრა და მაგისტრების კარიერული წინსვლა და განვითარება და ბოლო კვლევით რაც კურსდამთავრებულთა კვლევა ჩავატარეთ 87%-მა ან შეიცვალა სამუშაო, ან პოზიცია, ან ორივე ერთად ჩვენი კურსდამთავრებულების. რაც შეეხება წლევანდელ დაფინანსებას, რჩება ისევ მაღალი, ეს არის 1/3 სტუდენტების, როგორც ბაკალავრიატში, ასევე მაგისტრატურაში და აქაც სტატისტიკურად მიმდინარე სტუდენტების თუ ავიღებთ ეს თქვა ჩამორაოდენობას 89%-მა ერთხელ მაინც ისარგებლად ამ დაფინანსებით, ანუ ამ ხაზი მინდა გავუსვა, რამდენად რეალურია ეს მოდელი და ეს არ არის რაღაც გამონაკლისი შემთხვევები, პირიქით ეს არის სტუდენტების ჭრილში მასიური შემთხვევები, როგორც ბაკალავრზე, ასევე აი ამ 5 წლის თავზე, როცა რომ ნამდვილად საიუბილეო დრო არის, რა გამოიკვეთა და რა აღმოჩნდა ყველაზე საინტერესო, გარდა რა თქმა უნდა სწავლების მეთოდისა, იმ გეგმისა, რომელსაც უნივერსიტეტის თავაზობს სტუდენტებისათვის, ყველაზე საჭირო და ხელსაყრელი დასაქმება ერთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ნაწილია, დაფინანსებასთან დაკავშირებით შეღავათები კიდევ მეორე მნიშვნელოვანი, ყველაზე მეტად რის მიმართ არის ხოლმე მაინც ინტერესი და როცა გაწყვეტილებას იღებენ განსაკუთრებული ყურადღება და ესე იგი ტოპ 3 რაც ამოდის ეს თქვა კვლევების შედეგით გადაწყვეტილებისთვის არის ხარისხი, რაშიც გულისხმობენ პროგრამას და ლექტორებს, ეს არის დაფინანსება და ეს არის დასაქმება. ჩვენ ფიდბექის ეს ვთქვათ უკავშირის შედეგებიც გვაქვს საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი და თქვენ რაც ახსენეთ ამ ფაქტორების გარდა მათ მოწონთ ჩვენ სტუდენტებს და კურსდამთავრებულებს ლექტორების და მენტორების სქემა, ესე ვთქვათ, ჩვენთან გარდა ლექტორების კურსის განხორციელებაში პრაქტიკოსი მენეჯერების არიან ჩართული. მოწონთ ცალსახად ეს დაფინანსების სქემა, რომელზეც ფიქრობენ, რომ საკმაოდ სამართლიანი და გამჭირვალეა და მოწონთ პრაქტიკული სწავლება. ანუ საბოლოოდ იქნება ეს მაგისტრი თუ ბაკალავრი კურსდამთავრებული, ყველა აუდიტორიაშივე ხედავს იმ ბიზნეს რეალობას, რაც მათ გარეთ ხვდებათ და ესეთი სწავლების მიდგომა და ფილოსოფია ძალიან მოწონთ. ანუ რამდენხნიანი არის ხოლმე პრაქტიკული, თქვათ, სტაჟირების პროგრამები პროცენტულად რამდენი იმსახურებს თქვენი მხრიდან დარჩენის, ასე ვთქვათ, შეთავაზებას ხომ? გამომდინარე იქიდან, რომ სტაჟიორებიც ისეთივე შერჩევის პროცესს გადიან, როგორც სხვა ანაზღაურებადი პოზიციაზე, როცა აყვავს კანდიდატები, ისინი უკვე ჩვენი მხრიდან მეტნაკლებად შერჩეული არიან იმ პოზიციისთვის და ალბათობა იმის, რომ დარჩნენ ამ პოზიციაზე მაღალია, შესაბამისად დაახლოებით 90% არის სტაჟირების შემდგომ მათი დასაქმება ჩვენთან. რაც შეეხება პროცესს, ანუ მინიმუმ 3 თვე, მაქსიმუმ 6 თვე გვაქვს კანონმდებლობითაც უფლება, რომ სტაჟიორის პოზიციაზე ყვავდეს და შემდეგ უკვე გადაყვავს. ძირითადად 3 თვის შემდეგ უკვე ვხვდებით, თქვათ, ეს ადამიანი ამ პოზიციაში შეესაბამება თუ არა და უკვე ვიღებთ გადაწყვეტილებას მისი დატოვების შესახებ. და კიდევ ერთი, რამდენად არის აი ამ პრაქტიკული გამოცდილებიდან საუნივერსიტეტო შეფასება თანხმდროში რეალურად თქვენივე შეფასებასთან, იმიტომ რომ ეს ხშირად ძალიან საინტერესო არის გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ თვითონ ახალგაზრდებისათვის მგონია, რომ ყველაზე მთავარი კითხვა ის არის, აი უნივერსიტეტიდან რომ გამოვალ, ფრიადოსანი ვიყავი, კარგი სტუდენტი ვიყავი, აქტიური ვიყავი, რეალურად ეს დამსაქმებისათვის რამის ნიშნავს, თუ საერთოდ სხვა კითხვებზე და მოთხოვნებზე უნდა პასუხობდეს ჩემი. გამომდინარე იქიდან, რომ სტუდენტებს არანაირი გამოცდილება არ აქვთ და მათი შესაძლებლობების შეფასება სწორედ აი ამ კომპონენტებით შეიძლება რა მოსწრება აქ, რამდენი პრეზენტაცია გაუკეთებია, რა არის მისი წარმატებული პროექტი ამ სწავლის განმავლობაში, ბუნებრივია ეს ხდება და ნუ გასაუბრებაზე და ტესტირებაზეც გარკვეულ, ასე ვთქვათ, მას ვაქცევთ ყურადღებას კომპონენტებს, კრიტერიუმებს, რითაც ვარჩევთ, თუმცა ძირითადად ვირჩევთ, ასე ვთქვათ, კარგი მოსწრების სტუდენტებს, იმიტომ რომ ეს ზრდის ალბათობას, რომ ეს ადამიანი გაამართლებს და გაართმევს კარგად თავს იმ პოზიციას. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ისეთი უნივერსიტეტების სტუდენტები, როგორც საქართველოს ბანკის უნივერსიტეტია, იმიტომ რომ ისინი ძალიან ბევრ პრაქტიკაში სწავლობენ, პრაქტიკოსები ასწავლიან და მათი მოსწრება კიდევ უფრო ზრდის ალბათობას, რომ ისინი შეძლებენ ჩვენთანაც პრაქტიკაში სამუშაოს კარგად გაართვენ თავი. ამ თემას ის თქვათ მინდა დავამატო ის, რომ
პროდუქტი, რომელსაც ამ შემთხვევაში სასწავლო პროგრამა ქვია, სწორედ დამსაქმებლებთან ურთიერთობის და კომუნიკაციის შედეგადაც იქნება. ანუ თუ რა სწავლობს, რომელ საგანს, რა შედეგზე გადის, აქაც ძალიან დიდი წილი არის კომპანიების შეფასება, რომ არ იყოს აცდენა, ესე ვთქვათ, თუნდაც ბიზნეს რეალობას და სააუდიტორიო და მიღებული ქულა, ნიშანი მართლაც იყოს ვალიდური და რეალურად აჩვენებდეს სტუდენტის ცოდნას. წარმატებებს გისურვებთ. ბედნიერი დღე. ჩვენ ესე იგი იუბილესთან დაკავშირებით უექნება ცოტა იქით შემოდგომისკენ გეგმოთ კარგ ღონისძიებებს და აუცილებლად დაგბადიჟებ და გაგვიხარდება. მანამდე მოგიწევს რაღაცები შეჯამება. აკაკი ხელაძე საქართველოს ბანკის უნივერსიტეტის რექტორი და ანის სიჩინავა, ალდაგის HR დეპარტამენტის დირექტორი, რომლებიც ვაღავაცილებთ და სულ მალე გიბრუნდებით უკვე ფორექსის ბაზრის მიმოხილვით, სულ მალე დაგიბრუნდებით. მოკეთ რეკლამა გაიარა ფეხბურთზე საუბარი მომასწრებით და ბექაბაციკაძესთან ერთად ვაგრძელებთ ახლა საქმიან დილას. გასული კვირის განმავლობაში დოლარი ძირითად ვალუტებთან მიმართებაში გამყარდა. ამაზე ფეხბურთი რამდენ ტახტას გავლენას არ ვიცი, მაგრამ ამ კითხვაზე პასუხსაც მივიღებთ. ყველაზე მეტად პოზიციები კანადურ და ავსტრალიურ დოლარებთან და ევროსთან მიმართ არის გამყარებული. რა ხდება ფორექს ბაზრებზე? დავით ბოტკოლთან ერთად მოვიხილავთ ამას. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. აქაც ფეხბურთი რა კავშირშია? არა, ამერიკა არ თამაშობს სოფლიო ჩემპიონატზე. კანადაც არ თამაშობს, ავსტრალიამ ნორმალურად ითამაშა. ფეხბურთი საერთოდ არ არის შუაში, რა თქმა უნდა, აქ ძირითადი სოფლიო პოლიტიკის ამბები არის და კერძო სახელმწიფოებში მიმდინარე პროცესებია. წინათ ჩვენ თქვით, რომ უნდა გამოსულიყო საპროცენტო განაკვეთის თაობაზე მონაცემი, საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაციები გამოვიდა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აღსანიშნავია ის, რომ შეერთებულმა შტატებმა გაზარდა ისევ 0.25%-ით საბაზისო პროცენტი და 2%-ს მივაღწიეთ, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო გამოსვლა ბატონი პაუელის, ფედრეზერვის ხელმძღვანელის გამოსვლა, რომელმაც აღნიშნა, რომ ფაქტიურად დადებითი ძვრები გვაქვს ყველგან, მომავალსაც ესე ვთქვათ, დადებითად უყურებს და შესაბამისად არ არის გამორიცხული, რომ მომავალ წელსაც ესევ გაიზარდოს ეს ჩვენი საბაზისო პროცენტი. ანუ განცხადებებმა თავის გავლენა იქონია. თავისთავად, რა თქმა უნდა, განცხადებებმა ვიდრე ვთქვათ გამოსულმა ესე მშრალმა ინფორმაციამ. შესაბამისად, აი ამ ინფორმაციების ფონზე დოლარმა დაიწყო გამყარების პროცესი, თუმცა აღსანიშნავია თვითონ ევროპის ცენტრალური ბანკის გამოსვლა, ასევე გამოქვეყნდა საპროცენტო განაკვეთის თაობაზე მონაცემი და გამოჩნდა, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი ჯერჯერობით არ აპირებს რბილი მონეტარული პოლიტიკიდან გადავიდეს ცოტა მკაცრ მონეტარულ პოლიტიკაზე. პირდაპირ გამოჩნდა ეს დრაგის განცხადებებზე, ფაქტიურად ევრომ დაკარგა ერთ დღეში რეკორდულად დიდი მაჩვენებელი 2016 წელს ჰქონდა ესეთი დიდი ვარდნა ევროს დაახლოებით და ეხლაც 1.9%-ით დაეცა. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ევროსთან დაკავშირებით, რომ ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი ფაქტიურად ესეთ მესიჯებს უშვებს, რომ ჯერჯერობით გარემო არ არის ისეთი სტაბილური, როგორიც ვთქვათ, მიაჩნდათ და როგორცაც ვთქვათ, ელოდნენ. თუმცა არის რაღაც გარკვეული ძვრები ინფლაციასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც ესეთი მყიფი არის მთლიანობაში შეიძლება ითქვას. და აი ამ ინფორმაციების ფონზე ფაქტიურად ევრომ დაიწყო ესეთი გადაწყვეტილებისგან მაინც ამ ეტაპზე თავს იკავებენ ამ ხისტი გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, ნავთობის ფასთან დაკავშირებით კლების ტენდენცია გრძელდება. ძირითადი გამოწვევი მიზეზები და იდეაში ეს ტრენდი თუ არის განგრძობადი მომავალში. კი ბატონო, ნავთობის ფასს რაც შეეხება ძალიან საინტერესოდ ვითარდება, ორივე ტიპის ნავთობზე ამ შემთხვევაში ბრენდზეც არის და ლაითზეც არის ლაპარაკი. ვითარდება იქით, რომ მთლიანობაში მივდივართ კლებისკენ, არ არის გამორიცხული 50 ნიშნულებიც დავაფიქსიროთ. პირველ რიგში ეს არის გამოწვეული იმით, რომ ნავთობის მარაგები კატასტროფულად იზრდება, უკვე მოხმარება იმდენად არ არის, მოხმარების კუთხე არ არის გაზრდილი, გასაგები მიზეზების გამო ჯერ კიდევ პირველ რიგში რომ არის ზაფხული, ხო? ზამთარში უფრო მეტი მოხმარება აქვს ვიდრე ზაფხულში. ეს ერთი მომენტი, აი ამ გაზრდის მაჩვენებელი წინა თვეს გასულ თვეს უკვე
გაიზარდა 4 მილიონი ბარელი დღეში, ანუ 31 მილიონი ბარელიდან 35 მილიონი ბარელამდე მიაღწია. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. გაზარდა მოპოვება, აი როგორც ადრე ვთქვით, აი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საუდის არაბეთთან ესე ვთქვათ მოლაპარაკებები წარმართა ირანთან დაკავშირებით ფაქტიურად. ირანი მალე გამოეთიშება ალბათ ექსპორტს და შესაბამისად საუდის არაბეთმა ეს უნდა ანაზღაუროს. აქედან გამომდინარე საუდის არაბეთმა დაახლოებით 85,000 ბარელით გაზარდა დღეში მოპოვება გაიზარდა ამ ეტაპისთვის ირანშიც და ალჟირშიც. თუმცა მნიშვნელოვანი არის საუდის არაბეთსა და რუსეთს შორის ბოლო დროს აი შეკრება რომ მოხდა და შესაბამისად აი განაცხადეს რომ ისინიც რუსეთიც კი გაზრდის აი მოპოვებას. ხა ამ პირობებში ძნელია თქმა რა დონეზე შეინარჩუნებენ ნავთობის ფასს. იმიტომ რომ თუ გაიზარდა მოპოვება, მესიჯები წავიდა უკვე მოპოვების გაზრდაზე და შესაბამისი რეაქცია პირველად მოყვა. ოპეკის ქვეყნებიც შემოდგომაზე აპირებენ. თუ არ ვთქვი შემოდგომამდეა, ის რა თქმა რომ კვოტები დაწესებული მოპოვებაზე. კი, კვოტები უნდა დაწესდეს. იქამდე არაფერი შეიძლება ალბათ ოპეკის შემთხვევაში. არა, იქამდე არაფერი ისეთი განსაკუთრებულ ცვლილებებს არ ველოდებით ნამდვილად, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი რომ 2016 წელს პირველად გაჟღერდა ის რომ მოპოვება პირიქით უნდა შეემცირებინათ, იმიტომ რომ რეკორდულად დაბალ მაჩვენებლებზე იყო ნავთობის ფასი. შეამცირეს მოპოვება, ეხლა პირიქით პროცესი წავიდა, უნდა მოუმატონ ეხლა ისევ მოპოვებას. ნუ რა პოლიტიკა თამაშდება, ჯერჯერობით არ ჩანს, თუმცა არის პირველად ნიშნები იმისა, უკვე დაიწყო ეს ნიშნები იმისა, რომ ნავთობის ფასმა დაიწყო კლება. 70 ნიშნულთან ველოდებით ამ ეტაპზე. შემდგომი ეტაპი, რა თქმა უნდა, თუ ეს 70 ნიშნულიც გადაილახება, შემდგომი ეტაპი იქნება უკვე 50 ნიშნული ბარელი. და ეს აისახება მე ეგრეთ წოდებულ პლატსეც. რა თქმა უნდა და იმედი გვაქვს, რომ აისახება რა თქმა უნდა. ამ კვირის განმავლობაში რას ველით წინა კვირას დაანონსებულმა ამბებმა ბოლოდინიას თუ გამართლა და რაც გაცემული იყო ფაქტიურად ის ყველაფერი შესრულდა. ამ კვირასაც ველით ასევე დიდი ბრიტანეთიდან გამოსულ ინფორმაციებს ხუთშაბათს გამოადაახლოთ. ეს ინფორმაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქაც გაჟღერდება ფაქტიურად მომავალი მონეტარული პოლიტიკა როგორი ექნება დიდ ბრიტანეთს, გამოვა საპროცენტო განაკვეთი. საბაზისო პროცენტი თავისთავად არ შეიცვლება, არც წინასწარ ინფორმაციას ველოდებით შეცვლაზე, არც კიდე არ არის დაგეგმილი საერთო ჯამში. მაგრამ აი ინგლისის ბანკის განცხადება იქნება აქ უკვე საინტერესო იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ გააგრძელებს აი მიმდინარე მდგომარეობაში ისინი როგორ გააგრძელებენ პოლიტიკას. შესაბამისად, თუ გაჟღერდა ის, რომ ინგლისი უკვე დაიწყებს ზრდას საბაზისო პროცენტის და ცოტა დადებითი გაჟღერდება თუნდაც მთლიანი შიდა პროდუქტთან დაკავშირებით, რომელიც უკვე იკლებს და ასე შემდეგ, თავისთავად ეს იქნება ესეთ ხელისშემწყობი მიზეზი ბრიტანული ესე ვთქვათ ფუნტისთვის რომ ის გამყარდეს. ამ ეტაპისთვის ჯერჯერობით დაღმავალი პოზიცია უკავია ბრიტანულ ფუნტს და საკმაოდძლიერად სუსტდება ჩვენი ბრიტანული ფუნტი. კი ბატონო, დიდი მადლობა. დავით ბოტკოველი იყო ჩვენთან ერთად. მადლობა მას ტრადიციულად ორშაბათს ანალიზისთვის. მადლობთ. საუბრობთ რეკლამას. არა, ჩვენ კონდეს სიუჟეტი უნდა ნახოთ. კავკასიის უნივერსიტეტში ადიზესის ინსტიტუტის სემინარი, როგორ განვახორციელოთ ეფექტური ცვლილებები კომპანიაში გაიმართა და სემინარის საშუალო და მსხვილი ბიზნესის მფლობელები და უმაღლესი რგოლის მენეჯერები ესწრებოდნენ. ღონისძიებაზე ადიზესის ინსტიტუტისა და კავკასიის უნივერსიტეტის შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმდა. დეტალები კი შეგვიძლია სიუჟეტში ნახოთ. კავკასიის უნივერსიტეტში ადიზესის ინსტიტუტის სემინარის გამართვამდე საშუალო და მსხვილი ბიზნესის მფლობელები და მათთან ერთად უმაღლესი რგოლის მენეჯერები სემინარის დაწყებამდე ჯერ ერთმანეთში საუბრობდნენ და მხოლოდ ყველა დამსწრის მოსვლის შემდეგ პირველი სიტყვაც გაისმა. ეს მხოლოდ სემინარის და გამოცდილების გაზიარება არ იყო, აქ უფრო მეტი მოხდა. კავკასიის უნივერსიტეტსა და ადიზესის ინსტიტუტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რაც პარტნიორობის გაღრმავებასა და მემორანდუმის ფარგლებში კავკასიის ბიზნესის სკოლის სამაგისტრო პროგრამაზე ადიზესის მეთოდოლოგიაზე დაფუძნებული საგანის დამატებას გულისხმობს. დოკუმენტს ხელი კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტმა კახა შენგელიამ და ადიზესის ინსტიტუტის პრეზიდენტმა შოჰამ ადიზესმა მოაწერეს და შეთანხმების ზარიც მაშინვე გაისმა.
It's a very important opportunity. I'm very excited to be here. ძალიან მნიშვნელოვან ურთიერთობას მოეწერა დღეს აქ ხელი. ჩვენ დიდი ხანია ვთანამშრომლობთ კავკასიის უნივერსიტეტთან და ბევრი საინტერესო რამ დაიგეგმება მემორანდუმის ფარგლებში. და ეს არა მხოლოდ უნივერსიტეტისთვის, არამედ ქვეყნისთვისაც კარგი ამბების მომტანი იქნება. სემინარს სულ ცოტა ხნით კავკასიის ბიზნესის სკოლის დეკანი ბუბა ლეჟავა მოუწყვეტეთ. უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში მოვიპატიჟეთ და მისგან რამდენიმე კარგი რჩევაც მივიღეთ. ადეზესის ინსტიტუტი არის ერთ-ერთი ცოდნის კერა მსოფლიოში, რომელიც არის ყველას მიერ აღიარებული, ასეთი რამოდენიმე ადგილი არსებობს, სადაც ხდება რეალურად მენეჯმენტისა და ბიზნეს ადმინისტრირების მიმართულებით ცოდნის შექმნა. ერთი არის ცოდნის შექმნა და მეორე არის მისი პრაქტიკაში გამოგონება. შესაბამისად, ეს მეთოდოლოგია ძალიან პრაქტიკული არის და მნიშვნელოვანი არის მცირე და მსხვილი კომპანიებისათვის. შოჰა მადიზესის სემინარზე ძირითადი თემატიკა ორგანიზაციაში ცვლილებების ეფექტური მართვა და ასევე ტრენინგ პროგრამა იყო კომპანიების აღმასრულებელი წარმომადგენლებისათვის. ამიტომაც ინტერესი და სემინარზე დასწრება უმაღლესი იყო. მადიზესის ინსტიტუტის ასეთი ტიპის სემინარი, ასეთი ტიპის ლექცია ხელს უწყობს განათლების სწორი მიმართულებით წარმართვას. ეს ინოვაცია, რაც დანერგილი აქვს ადიზესის ინსტიტუტს, შეიძლება უკვე კლასიკურიცაა, მაგრამ ამავდროულად მუდმივად თანამედროვე, იქიდან გამომდინარე, რომ ხელს უწყობს მენეჯმენტის განვითარებას ზოგადად, როგორც თეორიულად, ასევე პრაქტიკულად. მემორანდუმზე ხელი მოწერილი, ამიტომ კახაშენგელია კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტი უკვე გარეთ გამოვიყოლეთ სასწრებლობებზე გვიყვება, რომელიც ხელმოწერიდან მეორე დღეს უკვე მოქმედებს. ქართველ სტუდენტებს ექნება საშუალება რომ ამ მეთოდზე დაყრდნობით ისწავლონ მენეჯმენტი უკვე კავკასიის უნივერსიტეტში და კერძოდ კავკასიის ბიზნეს სკოლაში. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა არა მარტო ჩვენთვის კავკასიის უნივერსიტეტში, არამედ მთელი ქვეყნისათვის, რადგან ადიზე არ შემოდის ეგრე უნივერსიტეტებში და არ ასწავლის თავის პროგრამით და თავის მეთოდებით მენეჯმენტს. ძალიან დიდი ხანი დაგვჭირდა ამისათვის, თითქმის 10 წელს მეტი იყო მოლაპარაკება და ბოლო-ბოლო მივახცეთ იმას, რომ ადიზეს მეთოდოლოგიით ვასწავლოთ ჩვენ მენეჯმენტი დღეს კავკასიის უნივერსიტეტში. და ესეც ისეთ მისადობლია, იმიტომ რომ ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე ძველ კემპუსი გავხსენით ახლა. სხვადასხვა გახთოვანებულიყვნენ ამ კემპუსზე თუნისის ამერიკელებიც. ჯერ სომხური სემინარია, შემდეგ ჰოსპიტალი, ტექნიკური უნივერსიტეტის ერთ-ერთი კამპუსი, სამხედრო დაწესებულების შენობა, სამეცნიერო ინსტიტუტი და ბოლოს კავკასიის უნივერსიტეტი. ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური სასწავლო დაწესებულება, როგორც საქართველოში, ასევე სამხრეთ კავკასიაში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
საქმიანი დილას უკვე სამართლის რუბრიკით ელენე ჩუმოხიძესთან და ქეთი გვარცხავასთან ერთად გავაგრძელებთ. დღევანდელი რუბრიკის თემა იქნება სასამართლო სისტემის შეფასება და განსაკუთრებით პირველ და მეორე ინსტანციებში ვიწრო სპეციალიზაციის შექმნა და ის შედეგები, რომელიც ამ დროის განმავლობაში დაფიქსირდა. მივესალმებ ელენეს და მის სტუმარს დილა მშვიდობის და კითხვა ეთერს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. შენ როგორც აღნიშნე, ჩვენი სტუმარია დღეს BLC-ის პარტნიორი ქეთი გვარცხავა. პრინციპში სტუმარი უკვე ისეთი ნათქვამია, ჩვენი თანაწამყვანი, ტრადიციული სტუმარი, შეიძლება ესე ითქვას. მადლობა ქეთი იმისთვის, რომ ხარ დილიდან ჩვენთან ერთად და ვისაუბრებთ სასამართლოზე, სასამართლო სისტემის ეფექტიანობაზე და საერთოდ ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ესე რომ ვთქვათ, სისტემატურად იყოს ამაზე საუბარი, რადგან ალბათ დამეთანხმებით გამოწვევად დღემდე რჩება სასამართლოს ეფექტიანობა და ამ სისტემის გამართულობა, ესე რომ ვთქვათ. ამიტომ მოდი მივყვეთ ეტაპობრივად. დავიწყოთ პირველ რიგში იმით, რომ მაყურებელსაც ეცოდინება, როდესაც გასულ კვირას განხორციელდა სამთავრობო ცვლილებები და მამუკა ბახტაძე დასახელდა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად, მან წარადგინა 4 პუნქტიანი გეგმა, სადაც სხვათა შორის არ ყოფილა საუბარი სასამართლოზე. და ეს მენიშნა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხდებოდა იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში მესამე სექტორი და საზოგადოების ნაწილი ითხოვს იუსტიციის მინისტრის გადადგომას, ასევე საუბრობენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არსებულ პრობლემებზე და ასე შემდეგ. ასევე ჩვენ ვიცით კარგად, რომ საერთაშორისო კვლევებიც ცხადყოფს იმას, რომ სასამართლო დღემდე რჩება ქვეყნის აქილევსის ქუსლად და ამ მიმართულებით ცვლილებები საჭიროა. აი ამ ყველაფრის ფონზე რამდენად მნიშვნელოვანია ქეთი თქვენი აზრით, რომ ქვეყანაში განხორციელდეს ეფექტიანი სასამართლო რეფორმა და საიდან უნდა დაიწყოს ეს რეფორმა? ანუ აი ვისი პასუხისმგებლობა დგას პირველ რიგში დღის წესრიგში თქვენი აზრით? ბატონო. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებ მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ალბათ ეს არის ამოუწურავი თემა. მანამდე ვიდრე სასამართლო არ იქნება ისეთი, როგორიც უნდა იყოს. ჩვენ რადგან ძირითადი, ასე ვთქვათ, ფოკუსი იქნება ბიზნეს სამართალზე და რამდენად სწორად და გამართულად არის დღევანდელი მოწყობა სასამართლო სისტემის. ამიტომ თავიდანვე დავიწყებ იმ ფოკუსით, რაც უნდა ავიღოთ და სად უნდა ვიყოთ, რას უნდა, ასე ვთქვათ, მივაქციოთ ყურადღება. დღესდღეობით საქართველო არის ძალიან კარგად პოზიციონირებული რეფორმების თვალსაზრისით, ბაზრის თვალსაზრისით, გადასახადების და ასე შემდეგ, მაგრამ სასამართლოს თვალსაზრისით ძალიან გვიჭირს. ამ ხრივ კონკურენციას უწევთ მონტენეგროს. ანუ ორი ქვეყანა ევროპაში, რომელიც მოიაზრება, რომ შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, ინვესტიციების ჩადების ადგილად, ვთქვათ, ახალი ბიზნესის გახსნის ადგილად, ასე შემდეგ, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყნის მთავრობები ძალიან ნებრძვის ამ ოფშორულ კომპანიებში. შესაბამისად, ეს კომპანიები უკვე დაინტერესებული არიან, რომ მოტრიალდნენ და იპოვონ ისეთი ქვეყნები, სადაც ხოს, ახალი ბაზრებიც არა იმდენად, რამდენადაც ლოკაციის ადგილები, სადაც ისინი დაფუძნდებიან, ასე ვთქვათ, დომიცილები, სადაც ისინი დაფუძნდებიან, ექნებათ ძირითადი, ასე ვთქვათ, კორპორატიული სახლი, კორპორატიული ადგილმდებარეობა და იქნება ნაკლები გადასახადი, ნაკლები პრობლემები და ასე შემდეგ. ცხადია ამ პრობლემების და ამ ყველაფრის სათავეში დგას სასამართლო. თუ რამე ასე ვთქვათ, წავიდა არასწორად, მათ იმედი უნდა ქონდეთ, რომ წავლენ სასამართლოში, მათი პრობლემა მოგვარდება. რაც სამწუხაროდ ასე არ არის. ანუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ აი ეს არ მოგწონს, მინისტრი არ მოგწონს, ის არ მოგწონს. ეხლა ამ შემთხვევაში ჩემი საუბრის თემა არ არის ის, ვინ მომწონს და ვინ არ მომწონს. მე არ მომწონს სასამართლო სისტემა ამ შემთხვევაში. რაც ძალიან ცალსახა. მაგრამ რა მინდა, მოდი ამაზე ვისაუბროთ, არა იმაზე, რა მომწონს და როგორ არ მომწონს რაღაც. ანუ ძალიან მარტივი რაღაც გვინდა და ალბათ მეცაც არ ვითხოვთ ვიდრე გვეკუთვნის, ხო? ანუ არც საქართველოს მოსახლეობა და არც ბიზნესი, ხო? ვითხოვთ სამართლიან სასამართლოს და კომპეტენტურ სასამართლოს. დროულად მიღებულ სამართლიან და კომპეტენტურ გადაწყვეტილებებს. ამ ერთ წინადადებაში შეიძლება დავასრულოთ ის თუ რას ვითხოვთ. მოდით ხავ ნახოთ როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ, ხო? ანუ რაზე იყოს საუბარი დროზე, ანუ დროულად უნდა იყოს მიღებული, უნდა იყოს კომპეტენტური გადაწყვეტილებები მიღებული და უნდა იყოს მიუკერძოებელი და სამართლიანი გადაწყვეტილებები მიღებული, ხო? ანუ სამი ძირითადი კომპონენტი ეხლა ამ წუთას დავსახეთ. შეიძლება ბევრი უფრო სხვა არის, მაგრამ ამ წუთას ეს მესახება, რომ ეს არის ძირითადი კომპონენტები.
მოდით ვისაუბროთ დროზე. დროსთან დაკავშირებით კი ბატონო, დღევანდელი ცვლილებები, რაც განხორციელდა, ნამდვილად შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ დროის თვალსაზრისით ცოტათი შეამცირა სამართალწარმოების დრო, რაც ძალიან კარგია, ძალიან მნიშვნელოვანი პოზიტიური ცვლილება. ეხლა მოდით ვნახოთ კომპეტენციის თვალსაზრისით, ხო? ის მოსამართლეები, რომლებიც დაინიშნა ამ შემთხვევაში კომპეტენტურობაში, მაინც და მაინც ეჭვის შეპარვის საფუძველი არ გვაქვს. მაინც და მაინც არ გვაქვს. ანუ ესეც კარგია. ეხლა სამართლიანობაში. ეხლა სამართლიანობას თუ გავშლით, სამართლიანობა არ შედგება მხოლოდ და მხოლოდ ერთი და ორი კომპონენტისგან. სამართლიანობა დგას რეპუტაციაზე, სასამართლოს რეპუტაციაზე. ანუ რაც რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოს სასამართლო, თუ ამ გადაწყვეტილებას იღებს რეპუტაცია გაფუჭებული სასამართლო, გადაწყვეტილება არ აღიქმება სამართლიანად. აქაც ალბათ მართველი ორგანო უნდა გამოვიდეთ. ვფიქრობ, როდესაც საუბარი იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე და იქაც ვიცით, რომ რეპუტაციის თვალსაზრისით საკმაოდ ბევრი ნიშანი რჩება დღემდე. აი, ამის მოგვარება, ეს რადგან თქვენც იცით, მეც ვიცით და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლების უმრავლესობამაც იცის და ეს არ არის ახალი ამბავი, რომ რეპუტაცია ამაზე ყველა საუბრობს და მაინც, ანუ რა რჩება, პასუხისმგებელი პირები, ხელისუფლების პასუხისმგებლობის როლი რამდენად დიდია იმაში, რომ დაკომპლექტდეს საბჭო ისე, რომ საკანონმდებლო ორგანოსიც ცხადია, დაკომპლექტდეს ისე, რომ არავის ეჭვი არ შეეპაროს, ანუ არ გაჩნდეს ეს შეკითხვები, იმიტომ რომ ეს შეკითხვები უკვე დიდი ხანია არის ქვეყანაში და ეხლა უყურეთ რა შეება. რეპუტაცია არის გაფუჭებული, ხო, შევთანხმდეთ. არის თუ არა გაფუჭებული? თქვენ როგორ ფიქრობთ, არის გაფუჭებული? არის გაფუჭებული, ოღონდ ყველას შემთხვევაში არა, მაგრამ ეს მაყურებელი, სასამართლოს ხართ მაყურებელი. თქვენ არ ხართ მონაწილე სასამართლო პროცესებში. თქვენ ხართ მაყურებელი და მიგაჩნიათ, რომ რეპუტაცია არის გაფუჭებული. ვნახეთ კვლევები. კვლევების თანახმად კი ბატონო, ნდობა არ აქვს სასამართლოს. იყო უამრავი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, უწყება, რომელსაც ნდობა აქვს გარკვეულწილად მეტნაკლებად სასამართლოს წარდგენისგან. ეს არის მიუღებელი. მოსახლეობას თუ არ ჯერა სასამართლოს, ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს და რეპუტაცია არის ძალიან ცუდად. ხო და შესაბამისად, ეხლა ერთი რაღაც მინდა ვთქვა. გაფუჭებული რეპუტაციის გამოსწორებას გაცილებით მეტი დრო ჭირდება. ვიდრე ვთქვათ ნოლიდან დაწყებული რაღაცის თავდანაშენებას ამ რეპუტაციის. კი ბატონო, რეპუტაციის ახლიდან აშენებას. ანუ, აი მაგალითად მარკეტინგში ხო არის ესეთი ის, რომ 10 უკმაყოფილი კლიენტი უდრის ერთ უკმაყოფილს. ანუ ერთი უკმაყოფილო კლიენტი საკმარისია იმისათვის, რომ 10 უკმაყოფილი გადაწონოს და როცა 10 უკმაყოფილოა და სიტყვაზე ყავს 80 უკმაყოფილი, ანუ უკმაყოფილი კლიენტი, გამოდის რომ რეპუტაცია ცუდად არის, ანუ ძალიან ცუდად არის. სასამართლოს შემთხვევაში ეს კიდევ უარესია, იმიტომ რომ საქმეები, როდესაც გახმაურებულ საქმეზე, ერთ გახმაურებულ საქმეზე მაინც თუ დადგება არასწორი გადაწყვეტილება, ნებისმიერი მიზეზით. საერთოდ არ აქვს მნიშვნელოვანი მიზეზი. არაკომპეტენტურობით, მიკერძოებით, ვიღაცის ზეწოლით, ასე ვთქვათ, სხვა ცუდი მიზეზებით, რომელსაც არ დავასახელებ და თქმაც კი არ მინდა. ნებისმიერ შემთხვევაში, ხო? ამ შემთხვევაში ზარალდება სასამართლოს რეპუტაცია იმდენად, რომ შეიძლება ეს ზარალი იყოს გამოუსწორებელი. რას ნიშნავს გამოუსწორებელი ზარალი? ეხლა გვაქვს ამ წუთას ეს მდგომარეობა, რომ ზარალი არის გამოუსწორებელი. არსებობს ისეთი საქმეები უახლოეს წარსულში, რომელიც სასამართლოს აყენებს აბსოლუტურ, ასე ვთქვათ, უნდობლობის წრეში. ანუ და ეს არ შეიძლება ვთქვათ მხოლოდ სამოქალაქო მიმართულებაზე, არამედ სისხლის ყველაფერზე საუბარი. ანუ მე არ ვიძახი რომ რაღაც არ გაუმჯობეს და რაღაც არ გავა. მე ვიძახი რომ მე მინდა კარგი სასამართლო. ამას მე ვიმსახურებ, ამდენი წელია ბოლოს და ბოლოს, ხა მარტო ჩემზე ხო არ ელაპარაკე. არის საუბარი საქართველოს მოსახლეობაზე. არის საუბარი ბიზნესზე. ნებისმიერ ადამიანზე, რომელსაც საქართველოს სასამართლოსთან აქვს შეხება. მას აქვს უფლება კონდეს თავისუფალი და სამართლიანი როდესაც აი სხვადასხვა უწყებების მხრიდან ხო, აი მე ზუსტად მანდ მივდიოდი სხვადასხვა უწყებებზე, როცა არის ლაპარაკი და გაფუჭებულ რეპუტაციაზე, როცა არის ლაპარაკი, ამ რეპუტაციის გამოსწორებას კოსმეტიკური ცვლილება არ ყოფნის. ანუ მაგ საჭირო ამაში ვერ დაარწმუნო. ანუ მე უნდა დამარწმუნო, მოსახლეობა უნდა დაარწმუნო, თქვენ უნდა დაგარწმუნონ, რომ ეს ყველაფერი იმოქმედებს. დაგარწმუნოთ თქვენ იმაში, რომ სასამართლო გაუმჯობესდა და აი ყველაფერი შეიცვალა და კარგად არის და თაცაზე დიდი, ასე ვთქვათ, ცისარტყელა გადაკრავს სასამართლოს, როდესაც გაიგეთ, რომ ესე იგი ბიზნეს სასამართლო იქნებოდა, ამან დაგარწმუნოთ ამაში. ნუ არა.
ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, არა, იმიტომ რომ მე პრობლემას ვხედავ გაცილებით უფრო სხვაგან. იმიტომ რომ აქ ხო, ეს არის რეალურად მართლა კოსმეტიკური ჩარევა, რომელიც თვალის ასახვევად შეიძლება მე თავისუფლებას მივცემ რომ ეს თქვა, რასაკვირველია პოზიტიური ცვლილებაა და გარკვეულწილად იმოქმედებს, თუნდაც თქვენ ახსენეთ დრო, თქვენ ახსენეთ სხვადასხვა მიმართულებები, მაგრამ აი სწორედ იქამდე მიხვედით ახლაც თქვენს ახლა და მეც იმის თქმა მინდა რომ აქ რეალურად სხვა პასუხისმგებლობის საკითხი დგება საკითხი იმ ადამიანების და ეს არ არის ჩემი მოსაზრება მხოლოდ აქ არის საუბარი ვახსენე არასამთავრობო ორგანიზაციები, იურისტთა ნაწილი, საზოგადოების დიდი ნაწილი, რომლებიც ითხოვენ იუსტიციის სამინისტროს და მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას, რომ მან აიღოს პასუხისმგებლობა, ასევე მმართველი ორგანოების პოლიტიკური განცხადებებისგან მართალი. რასაკვირველია, თქვენ უბრალოდ აი ამ კონტექსტში, ანუ აი უშუალოდ როგორც იურისტი და ამ საქმეში ძალიან ჩახედული ადამიანი და ადამიანი, რომელსაც ყოველდღიურად გაქვთ შეხება ამაზე და აი ყველანაირად პოლიტიკური, ასე რომ ვთქვათ, თემისგან აი დაცლილი პასუხი რომ გამცეთ, თქვენ როგორც იურისტი, რას თვლით? ვისი პასუხისმგებლობაა? იკვეთება ყველაზე მეტად? არა, პასუხისმგებლობას ამ შემთხვევაში მე როგორც იურისტი მით უმეტეს ვერავის ხელს ვერ დავადებ, სანამ ზუსტად არ ვიცი რომ ეს მისი ბრალია. მე შემიძლია გითხრათ, ვთქვათ, უწყება არის იუსტიციის საბჭო, მოდით ასე ვთქვათ, ხო? რომელიც პასუხს აგებს ყველაფერზე, ამ წუთას ჩემს წინაშე, თქვენს წინაშე, მოსახლეობის წინაშე აგებს პასუხს იუსტიციის საბჭო. თუ ის ვერ პასუხობს ამოცანებს, იუსტიციის საბჭოში განსახორციელებელია ძალიან მნიშვნელოვანი და კარდინალური ცვლილებები. არა მხოლოდ ახლანდელ შემადგენლობაში, არამედ დანიშვნის მექანიზმშიც და მთელ სტრუქტურაში, რა სტრუქტურითაც იგი მოქმედებს. ეს არის აუცილებელი. აბსოლუტურად აუცილებელია იმისთვის, რომ გამოსწორდეს. რეპუტაციას ამ წუთას ეს მთლიანად ვერ გამოსწორებს, მაგრამ საწყისი მაინც უნდა იყოს, მესიჯი უნდა იყოს სწორი. ანუ მესიჯი უნდა მივიდეს მოსახლეობამდე, გზავნილი უნდა მივიდეს მოსახლეობამდე, ბოდიშხდი, რომელიც მიუთითებს, რომ სახელმწიფოს სურს ცვლილების განხორციელება. ანუ მე უნდა დამარწმუნოს, როგორც მოსახლეობა სახელმწიფომ იმაში, რომ მას სურს რეალური რეფორმა და აღარ ახსენოს ტალღები. აი ტალღების ხსენებაზე უკვე ცუდად ხდებით მართალი გითხრათ, იმიტომ რომ მეოთხე ტალღის შესაძლებლობა განხორციელებული გადაგუჯეგა უკვე, აღარ შეგვიძლია, ნუ აღარ შეიძლება. ანუ რამდენად ეფექტიანი იყო? რო არ იყო ეფექტიანი, იმიტომ რომ სასაცილოა უკვე ეს ყველაფერი. ტალღა აღარ სხვა დავარქვათ ბოლოს და ბოლოს იყო. ტალღა უკვე სასაცილო გახდა. ანუ თქვენი აზრით ის მეოთხე ტალღა, რომელიც დაგეგმილია, ტალღას ნუ დაარქვენ და რამე დაარქვან ისეთი რომ გასაგები გახდეს რა უნდა. მოდით ასე ვთქვათ, რეფორმის მეოთხე ეტაპი ვუწოდოთ მაშინ, ასე დავარქვათ. აი ეს მეოთხე ეტაპი, რამდენად იმედიანად უყურებთ ამ ეტაპს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით წინა სამი ეტაპი, ჩვენ ვიცით რა შედეგები გვაქვს დღეს და როგორ გვაფასებს არა მარტო ჩვენი მოსახლეობა და საქართველოს მოქალაქეები, არამედ საერთაშორისო ინსტიტუტები და საერთაშორისო შეფასებები როგორია, მოკლედ ძალიან კარგად ვიცით. აი ამ ფონზე მეოთხე ეტაპი რამდენად გეიმედებათ? და თუ იცნობთ აი იმ გარკვეულ პუნქტებს, რომელსაც ითვალისწინებს ეს რეფორმის ტალღებმა იცით რა მეოთხე ეტაპი შეიძლება იყოს სერიოზული მაშინ თუ პირველი სამი იყო რაღაცა საოცარი ხო ანუ როდესაც რეფორმაზეა საუბარი და პირველი განახორციელე არ გამოვიდა მეორე განახორციელე არ გამოვიდა მესამე არ გამოვიდა ახლა მეოთხე გამოვა ანუ რატო გამოვა ამიხსენით ხო ანუ ეს ტალღები რა უბედურება ანუ დავიღალეთ ამ ზღვის თქვა ბობოქრობით ნუ რაღაც სხვა მოვიდით თემატიკით გასაგებია და ბოლო შეკითხვა მექნება როდესაც საუბარი მიდის ქვეყანაში ეკონომიკური გარემოს გაუმჯობესებაზე დემოკრატიაზე და ამ მიმართულებით ცვლილებებზე პოზიტიური მიმართულებით და აქაც არ არის საუბარი სასამართლოზე. აი თქვენ რამდენად აკავშირებთ ამ ყველაფერს ერთმანეთთან? ის რომ ქვეყანაში რომ გაუმჯობესდეს ეკონომიკური მდგომარეობა აუცილებელია სასამართლოს ეფექტიანობა და საერთოდ ძალიან ბევრი მიმართულებით იწყება სასამართლოდან და შემდგომ არის რეალური რომ მიღწეული იქნეს ეს შედეგები. ამაზეც არის საუბარი სხვადასხვა იურისტების მხრიდან და მაგიტომ გეკითხებით თქვენ სასამართლო რამდენად პრიორიტეტულია, როდესაც ქვეყნის განვითარებაზე საუბრობთ სხვადასხვა მიმართულებებით. სასამართლო ნებისმიერ დროს სახელმწიფოს განვითარების ნებისმიერ ეტაპზე არის პრიორიტეტული. ნებისმიერი მოქალაქისთვის, დემოკრატიული სახელმწიფოსთვის სასამართლო და სამართლის უზენაესობა არის პრიორიტეტული. Rule of law, ანუ სამართლის უზენაესობა არის ყველაზე მთავარი, რაც შეიძლება მოვითხოვოთ. ამის შემდეგ შეიძლება მოვითხოვოთ უკვე უკეთესი კანონის დაწერა, უკეთესი, ასე ვთქვათ, მექანიზმების შექმნა, ადმინისტრაციული მექანიზმების შექმნა და ასე შემდეგ. თუ არ ყავს სასამართლო, რომელიც არის რეალურად სახელმწიფოში ბოლო ინსტანცია საიმისოდ, რომ მოქალაქეს
ასე ვთქვათ, მისთვის მიმართავს, მისცეს სამართლიანობა. ანუ განახორციელოს სამართალი. ასეთ შემთხვევაში, ყველაფერი ამაოა საერთოდ სახელმწიფოში ნებისმიერი რეფორმა, ნებისმიერი მცდელობა იმის, რომ სახელმწიფო რაღაცას დაამსგავსო, იქნება სრულიად, ესე ვთქვათ, სახის შელამაზების მცდელობა და არა შინაარსის, ასე ვთქვათ, გამოსწორების და გაუმჯობესების რეალური, ესე ვთქვათ, სამუშაო. დიდი მადლობა ქეთი იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. საინტერესო შეფასებები მოვისმინეთ თქვენგან. მე მინდა მართალი გითხრათ, წარმატება ვუსურვო სასამართლოს ბიზნეს მიმართულებას, ვთქვათ. იმიტომ რომ ეს რაღაც ახალია და ვთქვათ, იქნება ამან მაინც ცოტა გამოასწოროს ის იმიჯი, რაც სასამართლოს დღეს აქვს. მაგრამ ასევე ვიტყოდი, რომ მთელი ეს ვთქვათ, სამომავლო იმიჯი დამოკიდებულია თითოეულ საქმეზე, რომელსაც სასამართლო იხილავს. თითოეულ საქმეზე სასამართლოს გაწოლება უნდა იყოს არა მხოლოდ სამართლიანი და კომპეტენტური, არამედ უნდა შექმნას სამართლიანობის და კომპეტენტურობის განცდა მხარეებში. და ხადია მხარეებს შორისაც რასაკურველია. ძალიან დიდი მადლობა ქეთი საინტერესო ნარატივისთვის, საინტერესო შეფასებებისთვის და რასაკურველია კიდევ და კიდევ იმეც ვიტოვებ მეც და ალბათ თქვენც რომ მომავალ ეთერებში უფრო დადებით შედეგებზე ვისაუბრებთ, რეფორმების ტალღა დავარქვათ ეტაპი თუ რაც იქნება. დავაკვირდეთ მოვლენათა განვითარებას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ საუბრობდით სასამართლო სისტემის რეფორმაზე, იმ შედეგებზე, რომელიც ვთქვათ დღეისათვის გვაქვს განხორციელებული რეფორმების შედეგად და ამ რეფორმების ეტაპების შედეგად, ასევე საუბრობდით თვითონ მართველი ორგანოს პასუხისმგებლობის საკითხზე და ასე შემდეგ. ჩვენ ამ თემას რასაკურველია შემდეგ ეთერებშიც მივუბრუნდებით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქეთი თქვენი სტუმრობისთვის. მადლობა ელენე ჩუმახიძეს და მადლობა კეთი კვარცხავა საინტერესო მოხდენისათვის. საქმედლა 3 თვე ასრულებთ. დღეს ზუსტად საქმის კურსი გავდებათ ბექაბაძიკაძესთან და დათი ჯალღონიასთან ერთად. იქამდე ქალების ნარატივი დაიწყება რამდენიმე თვეში კვანცა ლაღიძესთან ერთად. მოკლედ დაჩრდილ პირველზე ბევრ საინტერესოს გიმზადებთ. ხვალ დილამდე გემშვიდობებით. დილის 8 საათზე ისე ტელეპრილზე ხვდებით ერთმანეთს.